უიშვიათესი კი არა და ვფიქრობ, რომ ალბათ ერთადერთია მთელს დედამიწის ზურგზე. ესეთი იარაღი, რომელიც შენთან არის და მე ყოველთვის ვიცახდი, რომ მინიმუმ უნდა ყოფილიყო ქართული სიუჟეტი თოფზე დატანილი. ეხლა ერთი წუთი რა. რამდენად მომყიდი ამ თოფს? ეს თოფი ყველა ვიცი რა მუზეუმში. კალაპოტი მაღალი იმ ადამიანებისთვის არის კარგი, ვისაც აი უყურეთ თვალის ჭრილიდან აქამდე მაღალი ის შენი 2 და 3 მილიმეტრის მოქმედებს ამ შემთხვევაში. რას ვთქვა, ეხლა რო გადავტეხა, აგარდა. მოგონი? აი დავატრიალე, ვერ დავან. რა იკავ? ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისა Adventures Live Geo. ყველაზე მეტად მე შენს კოლექციაში მომხიბლა იმან, რომ გემოვნებიანი თოფები გაქვს და როგორც ხვდები, საკმაოდ ძვირიანი თოფები არის. ფასზე ხა შეგნებულად არ შეგეკითხები, იმიტომ რომ ცოტა უხერხულიც იქნება ალბათ, რომ ხალხს გავანდოთ მთელი შენი ქონება, ასე რომ ვთქვა და ამაში უბრალოდ ფას მნიშვნელობა არ აქვს, ხვდებით რა, ისეთი რაღაცეებია, რასაც ძირითადი მნიშვნელობა ფას არ აქვს რა, მე აგიხსნი რატო არის ეს სამსამად დავაგებული ეს თოფები. ხო და აი ახლა ირაკლი მეუბნება ჩვენთან სტუმრად ირაკლიც არის, მეგობრებო, დაგანახებთ. მოიცადე, აი ახლა მიესალმე თუ გინდა. აი ყავას, კაი ვისკის. ხო, კაი ყავა გვაქვს. კაი თოფები და როგორც ირაკლიმ თქვა, საკმაოდ იშვიათი ეგზემპლარები გაქვს და ერთ-ერთი იშვიათი მოდელი, განსაკუთრებულებით. ხო რა არის, ახლა იცი, მე დიდად მაინც და მაინც ახლა ვერ ვიტყვი, რომ არიქა და ექსპერტი ვარ იარაღების მეთქი, მაგრამ ყველაზე მეტად რამაც მე აქ შენთან მომიყვანა, იყო ის, რომ უიშვიათესი კი არა და ვფიქრობ, რომ ალბათ ერთადერთია მთელს დედამიწის ზურგზე. ესეთი იარაღი, რომელიც შენთან არის და რა არის ეს იარაღი, რატო მოინდომია მის გაკეთება და საერთოდ როგორ მოხვდა რა საქართველოში ეს იარაღი. ანუ შენ პირდაპირ ამაზე გადახვედი რა. ეს მაინტერესებს ახლა მე ამ ეტაპზე. მოკლედ ნადირობაში მოხდი ძალიან გვიან. ეს ძალიან სასაცილო ისტორია იყო, მუშაობდი BP-ში, ისეთი ტიპი ვიყავი, ხო იცი ის შარვალი, კოსტუმი, კალსტუკი და ესე და ვზივარ და მირეკავს ჩემი სიძე. მე უნდა რასაკეთებ. მე ვთქვი არაფერს ოფისში ვზივარ და წამოდიო სანადიროდ მივდივართო. მე ვთქვი რა სანადიროდ ჩემი ძმა ხარ თქვენ ანა. რას ლაპარაკობ ბიჭო ისეთ ადგილას უნდა წავიყვანო, დაგიყვანო რა აი ყველაზე დიდი თანამდებობის პირები ვერ ხვდებიანო მანდაო. ეს არის 98 წელი თუ რა თუ 99. და წამიყვანეს მაშინ გარდაბნის ნაკრძალში. და ის გარდაბნის ნაკრძალი იყო მაშინ, ახლა ვინც იცის რა იყო მაშინ და რაც არის დღეს, არის ცადა დედამიწა მოკლედ განსხვავება რა. ჭიჭინაზე იყო მაგდროს დირექტორი. კი ბატონო, კაპანაძე იყო კიდე იქ რა, მაგარი კაცი ძალიან რა და მოკლედ ეს ახლა გენერალიტეტი ისეთი და ჩემი სიძე მორთაშელია, ფეხბურთელი, ცნობილი პიროვნება, დინამო თბილისის და მანჩესტერ სიტის მოთამაშე და ასე შემდეგ. მოკლედ ესენი ყველა ჩაცმულები მე ჩავჯეგი მოვედი, წარმოიდგინე ახლა ჯინსებში, საროჩკაში რაღაც ნორმალურ ფეხსაცმელში, არასანადირო ფეხსაცმელში და მომცეს რაღაცა иж 20, иж 27 კი иж 54 რა ის ორი კურო პირველად მიჭირავს თოფინასროლი არა მაქვს რა. გადმოვედით ბიჭო ყინვა თოვლი მუხლებამდე ეს იასნა ყველაფერი დამისველდა მაგრამ რო ეს იხვირო წამოვიდა და ესე ორივე კუროკში რო ხელი გავარჯე და ვესროლე და რომ მოვკალი ეს იხვი მივხვდი რომ ამბავი დახურულია აი ესე გასისხლიანებული ხელებით ეს იხვი სველი გაყინული გალუმპული მივხვდი რომ ჩემი ამბავი ამით არის დამთავრებული ანუ მაშინ მოიწამლე ნადირობა. მაშინ მოიწამლე და ეხლა რატომ მიმყავს ამ თოფამდე გეტყვი რა. ხო, აი საინტერესოა. ყველა მითხრა რომ მეთქი ჩემი თოფი მინდა, უკვე всё, წავედით, ან სანადირო თანცაცმელი უნდა ვიყიდო რაღაცეები, მანქანაც უნდა ვიყიდო. რა ასაკში ხარ მაგ დროს?
ჯوار ვიცი ეხლა არის სადღაც 23 წელი შეიძლება 24 შეიძლება 22 რაღაც ესა დასაგრეთ დამყოფი არა ვარ ნადირობა რა არის თევზაობა მიყვარდა მაგრამ ნადირობა რა არის საიმში არ ვიყავ მაშინ იყო ერთადერთი ნორმალური მაღაზია დიანა თუ გახსოვთ რა კი ამ დიანაში მივდივარ და მეუბნებიან რომ ყველაზე მაგარი იარაღი არის иж-27 მარლენ და მეთქი მივდივარ иж-27 საყიდლად რა და აი ეს მომეცით მეთქი иж-27 და მაძლევენ ამ иж-27-ს და გავხედე ბიჭო რაღაცა ეგეთ გვერდზე პოლო ავტომატი დევს ბრაუნინგის მეთქი ეს иж-27 არ მაწყობს მე მითხარი რა ეს ჭლართი მეთქი მომეცით და ის иж-27 ღირდა 300 თუ 350 დოლარი ბრაუნინგის პოლო ავტომატი ღირდა $2000 ბიჭო ხო არ დამიკლო ჯერ ერთი თეთრი მეორე ახლა წარმოიდგინე საერთო საცხოვრებელში ვცხოვრობ მე სოხუმელი ვარ რა ახალი ჩამოსული ვარ სოხუმიდან ახალი კი არა ნუ ჩამოსულები ვარ და ტოლგილები ვარ საერთო საცხოვრებელში 8 წელიწადი ვიცხოვრე იქ ხან რავი ხან პირთავად ვიმუშავე ხან ძღოლად ხან იმა და ახლა მეტნაკლებად რაღაცა BP-ში ვიმუშავ რა ბინას არ ამაგ წარმოიდგინე რა და ახლა $2000 მაშინ ბინას იყიდიდი მარკეტინგში რა რომ მივედი და ეს რო და ვინახე აი იქვე მივხვდი რომ აი იმ დონეზე მაქვს შეტოფილი რომ მე иж-27-ს არ ვიყიდი ძმო კი პატივცე მაგი იარაღის თვისება არის ყველაზე მაგარი რომ არის ყველაზე იაფი და მაგარი იარაღია რა ოღონდ კლავს ერთნაირად გინდა ბრაუნინგი გინდა иж-27 გააჩნების ხელში არის მაგრამ ეს ბრაუნინგი რო ავიღე წავედი ფულები ვისესხე რაღაცეები გავაკეთე ბიჭებისგან ავაგროვე რაღაცა იქ და ვიყიდე ეს ბრაუნინგი რა შესაბამისად იქედან რომ მოვიწამლე მე დიდი ხანი ვინადირე ამ ბრაუნინგით მე ნელ-ნელა შემეცნება რომ მოდის და შენ რო ხვდები იარაღი არ არის მარტო იარაღი ანუ როგორ გითხრათ ინსტრუმენტი რა რომ ამაში შეიძლება იყოს როგორც ხელოვნების ნიმუშები რა აი მაშინ მივხვდი რომ მოდი აბა ამ თემას გავყვეთ თავისთავად ცალკე თემა იყო ძაღლების გაყოლა, ცალკე თემა იყო ტანსაცმელების და ვთქვათ მაგასთან დაკავშირებული მთელი ვთქვათ გარმინები, ბიპერები და ისინი, იმიტომ მე მიყვარს უცა სადმე ვარ, სულ თვით განვითარებას უნდა ვეღწევოდი, ანუ უნდა მივიდე ბოლომდე თემის. ანუ სრულყოფილება, სულს ნებისმიერ სფეროში, როგორც ეს თემის ბოლოში უნდა გავიდე და რატომ მიყვარს ეს თემა, იმიტომ რომ ამის ბოლოში ძალიან ძნელია გასვლა. ძალიან ძნელია გასვლა, იმიტომ სულ ახალი რაღაცები. 100%-იანი ხო და მაშინ გამოჩნდა ჰოლანდი შემთხვევით რომ დავინახე ეს ნაკეთობა რომ დავინახე რომ იკეთებოდა და ეს ჯერ არ ვიცოდი ეს არაფერი მაგრამ აი შეგრძნებები ისინი და მივიღე ეს ჰოლანდი და ცხოვრებამ სხვადასხვა ზაზა ხუციშვილის თაოსნობით ესე ვთქვათ რომ ჩემი მეზობელი იყო ზაზა ხუციშვილი აი ვაკის პარკი რო არის ჩვენი მომღერალი საზამით რომ არა მაგარი თოფი გიყიდიაო და წავიდეთო ოთარის ვაჩვენოთო რა. მე ოთარი იყო ერთი ყველაზე მაგარი კაცი, ვისაც წიგნიცაა გამოშვებული, ხო იცი ოთარი? და ოთარი მკაზომა, გამოზომა ეს ჰოლანდი რაღაცა. მაგ ჰოლანდზე სხვადასხვა ძალიან მაგარი ისტორია მოხდა. ვცხოვრობ გაბაშვილის ქუჩაზე და გაბაშვილის ქუჩა იყო, როგორ იცი, ახალი მაგისტრალი შენდებოდა რა, მაშინ გმირთა მოედნიდან თამარაშვილის იმას რა, ეს ახლა ახალი ბეტონის გზა რო არის. მან იხვების კი მოფრინავდა ისეთი მდგომარეობა იყო თავის დროზე რა და მე ეს რო დაიწყეს ამის შენებლობა ისეთი მტვერი და ისეთი უბედურება დადგა რომ ეს კარები სულ დახურული მქონდა რა თქმა უნდა ჰოლანდი ვიყიდე ახლა ხო ხტები რა ახლა ხო უნდა მე მცნობე საზოგადოებისთვის და ჩემი მეგობრები ისინი მე დავპატიჟე ფურმარილი მაქვს სახში და მეთქი მოდი აგერა ჰოლანდი მეთქი რა მაგარი რამეა თქო აბა გავისროლოთო და გავედი ბალკონზე გავისროლე ბაღ იმათმაც გაისროლეს ბაღ რაღაცა მეორე დღეს არის გახსნა ამ ავტობანის ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გამოდის და ისახის რომ ვიციო რამდენი შრომა დაგიჯდათო რამდენი მოსახლეობა შევაწუხეთო ჩვენ ისეც ვიციო გუშინ გესროლეს კიდევაცო რა გულში ვიფიქრე რა მაგარი გადარჩენილი რა წარმოიდგინე ახლა იმად რომ ენახა თავის დროზე რა რომ მე ვისროლე რა იმ ჰოლანდს ორი თავზე გადამაღუნავდნენ და შეიძლება ერთი 10 წელი კიდე მოეცათ სროკი რა ჰოლანდიდან გამომდინარე რა მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის მონადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან ტოპ პრემიუმ
უკვე საქართველოშია. Super ფასად. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე, შეიყვანეთ პრომოკოდი Marleni და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206-09-48 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Dog-ი. კვებე სიყვარულით. ჩვენთან იყო ძალიან ბევრი იარაღები, პერდეები, ჰოლანდები და ისინი უძლიერესი ბრენდები და იმ უძლიერესი ბრენდებიდან გარდა ჩვენთან ისეთი ეგზემპლარები ინახებოდა, რომელიც იყო უიშვიათესი. ხო და რატომ მოხდა ეს? თავის დროზე ვასილ პავლოვიჩი არის მე მგონი მჟავანაძე, თუ არ ვცდები, რო ჩამოვიდა, ეს იყო უდიდესი მოყვარული, მოკლედ ამ იარაღების, ყველა ეს ნაგრძალი დღესაც ვინც რაშიც დღესაც სარგებლობს საქართველოს, იყო ვასილ პავლოვიჩის გაკეთებული და უყვარდა ერთსალ ხოხობს მოკლავდა, ხოხტები და გადაიგდებდა ან ჰოლანდს ან პერდეს და ესე გაივლიდა და ახლა რა თქმა უნდა მთელი ეს ცეკას ელიტა ეს რა ვიცი თავის დროზე მოსამართლეები და ვისაც კი პროფესორები, ვისაც კი საშუალება ჰქონდა აი ესე ინგლისურად იტყვიან leading example იყო რა ეს კაცი რა და ეს იარაღის მცნება საქართველოში დანერგა. მე ეს ჩვენი ბიზნესმენები ეგრეთ წოდებულები რა თავის დროზე აქედან ვაშს წაიღებდნენ, იქიდან თოფს ჩამოიტანდნენ, აფხაზეთიდან სადაც მე ცხოვრობდი მანდარინს წაიღებდნენ, იქიდან პერდეს ჩამოიტანდნენ და თეთრებში ეს ტროფეინი იარაღები ესე ვთქვათ რა რეპარატა უკვე ისეთი ცვლილება მოხდა პაკალენიების ესე ვთქვათ რა პაკალენი არ არის ისტორია ალბათ ისე რა თაობების კი თაობების სხვა რომ მოხდა უკვე ყიდიდნენ რა ის თაობები რამ იარაღებს და ჩამოვიდა და საოცარი და იმდენი ეგზემპლარი გვაქვს ნანახი და მე გაჭირებულ საქართველოს როცა უკვე ადამიანებს გაუჭირდა აქაც ცვლილება რომ მოხდა თაობების უკვე იმათი შვილიშვილები და შვილები ყიდნენ ამ იარაღებს და სამწუხაროდ ძალიან ბევრი იარაღი გაედინა საქართველოსთან მაგრამ მე შეიძლება ითქვას კუც კიდე აი ესე წავკარი და აი საოცარი ეგზემპლარები ახლა მე ჰოლანდი მქონდა პერდე მქონდა საქართველოში 20 კალიბრის პერდე არავის არ უნახია 20 კალიბრის პერდე მქონდა მაგით ნადირობდი ეს ჩერჩილი აგეროდევს რა თავის ისტორიული მნიშვნელობა ქონდა ყველას პერდეს თქვა თავის საიდლოკებიდან გამომდინარე რომ ერთი ზამბარა მუშაობდა როგორც გახსნაზე თოფის ესეთი დატენვაზე მექანიზმის იქ ჰოლანდის უთხუარი მექანიზმი რომელიც რავი სპილოზე და იმაზე რომ დადიოდნენ მხოლოდ მაგას ხმარობდნენ იქ ჩერჩილმა თავის რაღაცეები შემოიტანა რომ თქვა რომ ლულის სიგზეს მნიშვნელობა არ აქვს და ეს დაამტკიცა სამიზნე თამასის მეშვეობით რა და აი ეს ისტორია და ეს ამხელა რაღაცა რომელიც გიტაცებს რა იქ ჩაკეტვის მექანიზმები მაგაზე ცალკე შეიძლება ვილაპარაკოთ დღეს ახლა ადრე ამ ჩაკეტვის მექანიზმს ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა რადგანაც ფოლადის ხარისხი ესეთი არ იყო მარლენ რა და შესაბამისად არა ნელ-ნელა ყველაფერი ვითარდება დღეს ორ ბოლძე ნებისმიერი თქვა იგივე თურქული თოფი და ის თოფი ვერ გაანჯღრება მაგას 50 წლის განმავლობაში რა რაც არ უნდა ისროლო იმ დრო თვითონ ფოლადის ხარისხი ისეთი მაღლა ავიდა რომ აი საპრატივლენია მატერიალავ რო იტყვიან ბოდიში ახლა ამ რუსულს და სოპრომატი რო არის ხო სოპრომატი რო არის რა ხო ხტები რა იქ თქვა ლულის ფოლადი უფრო რბილი უნდა ყოფილიყო ვიდრე თვითონ კალაპოტის ანუ შენ იძახი ესეთ რაღაცას ტოშკა რომ ესე იგი იმის გამო რომ მაშინ მეტალის ასე ვთქვათ სიმყარე და ხარისხი ვერ იყო ისეთ სიმაღლეზე როგორც ახლა დღევანდელ დღეს არის იძულებულები იყვნენ რაღაცა მოეგონებინათ მექანიზმები რომლებიც სიმყარეს ასე ვთქვათ უზრუნველყოფდა კი აგერად მე ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვიარო ვთქვათ ბოს ვუდვორდის ჩაკეტვა რაც ნიშნავდა შესაბამისად რაც უფრო მეტი ფართობი ლულებს აი როგორ მარტივად აგიხსნი მარლენ აი ეს არის ვთქვათ კალაპოტი ეს არის ლულები გასროლის დროს ლულები ყოველთვის ცდილობს კალაპოტიდან გავარდეს აჰა შესაბამისად როცა ლულა ზის კალაპოტში და რაც უფრო დიდი ფართობი არის ლულის რომელიც ებჯინება შეხების რომელიც ებჯინება კალაპოტს საკონდაკტო მით უფრო ნაკლები არის თოფის მორყეობის ამბავი შესაბამისად მაგრამ მაგის გარდა მაშინ ხო არ იყო ეს CNC-ს დანადგარები მაგის გარდა ის ხელის მუშაობა რომ კალაპოტი და ლულა ერთმანეთთან იდეალურ ანუ ხო შეიძლება უყურე ორი ის აი ასე ყოფილიყო და მარტო აი ეს ადგილი იქნებოდა შეხებაში. აი ხელით
ისინი აღწევდნენ ისეთ პრიტირკას ეგრეთ წოდებულს, რომ ეს ასე ჯდებოდა და მთელი ეს ზედაპირი მუშაობდა მთელ ამ ზედაპირზე. რასაც ძალიან ბევრი შრომა უნდა და სამუშაო საათები და აი საოცარი მოკლედ პროცესი იყო თავის დროზე. შესაბამისად ამან ყველაფერმა ისე გამიტაცა, რომ გამიჩნდა ყველაზე დიდი სურვილი. საქართველოში არ არსებობდა ქართული იარაღი. საქართველოში ახლა რუსეთში არ არსებობდა, ხამხელა იმპერია იყო, რუსეთში ვერ აკეთებდნენ, იმიტომ რომ ყოველთვის ტექნოლოგიურად, რა თქმა უნდა, დასავლეთი უფრო მაგარი იყო და რამოდენი ახლა ივაშენცევი და მაცკას ჩამოქონდა ეს ყველაფერი ინგლისიდან ლულები, ბელგიიდან ისინი და მე პრიტირკას უკეთებდა, აწერდა მაცკას და გაკეთებდნენ გრავირებას და გამოდიოდა მაცკა. ნუ ახლა ცოტა მასეთი თოფი გამომივიდა მეც, რაზეც ვიძახდი, მაგრამ მე ყოველთვის ვიძახდი, რომ მინიმუმ უნდა ყოფილიყო ქართული სიუჟეტი თოფზე დატანილი. და აი ესეთი სახელოსნო არის, ეს არის ყველაზე ტოპ კლასი რა, ტოპ კლასი როგორც არის თქვა დღეს ფაბრი, როგორც არის თქვა ჰარტმან and ვაისი და რაღაც მე მაპატიეთ, მაგრამ დღეს უკვე ტოპ კლასში არც პერდეს, არც per day უბრალოდ და არც ჰოლანდს მე არ თვლი რა, იმიტომ ძალიან ისინი იყვნენ მაგრები თავის ხელოსნებიდან გამომდინარე და რაღაც პერიოდები ქონდა, როცა per day იყო მაგარი, როცა ჰოლანდი იყო მაგარი. დღეს მე ამათ არ მივიჩნევ top კლასებს. დღეს იტალიელებმა წაიღეს და ერთი კომპანია გერმანელების ჰარტმან and ვაისი და ვთქვათ იტალიაში რა თქმა უნდა ფაბრი ნომერ პირველი არის და ბოზისი, ლუჩიანო ბოზისი არის აი მეორე არის. ეს არის ახლა მაგაძე ცოტა შემდეგ ეტაპზე დგას სადღაც ანუ კლასით უფრო დაბალი არის მაგას შესრულებით, უყურე ამ თოფების შესრულებაში რა სააკიც მნიშვნელობა, აი რა ფოლადს გამოიყენებენ, რა მატერიალს გამოიყენებენ, ფაბრის თქვა შეუძლია გამოიყენოს ყველაზე ძვირფასი ლითონი დღეს ლულების დასამზადებლად და სადაც იმის რო ქვია ტიტანის ჩანაერთებით, ასე შემდეგ და მაგათი ეხლა ფაბრის ქარხანაში რო ვიყავი, გაგიკვირდება, გაგიჟდებით რა, გეგონება საოპერაციოში შეხვალ სამონტყოფაში. სტერილურია ძო, ისე კეთდება. ეხლა პერუჯინის უფრო ჩანს რა, ექსტრუშკა, იქ შენი ნაპილნიკი რა, ხო ხტები რა, აი რაღაც ესენი კიდე არიან საუკეთესო პრაქტიკების თქვათ, რომელიც ინგლისმა დახურა ჩემი აზრით. ინგლისმა 1920 წლისთვის დახურა მთელი იარაღის ორი ჩემი აზრით დიდი ქვეყანა იყო, ეს არის ინგლისი, გერმანია რა, რომელმაც რაღაცა ინოვაცია იმის მერე ეს ისე დაიხურა, რომ ეხლა რაღაც ბენელის რო გვთავაზობენ 800 და რა ეს ჯაგერის ჩამკედი მექანიზმი რომელიც ჰქონდა გერმანელებს, იქ რაღაცა დღეს თქვა ჰოლანდი ან იგივე ფაბრი რო გვთავაზობს, ჰოლანდი ბოსის ჩამკედს გვთავაზობს პერაცი, ფაბრი და ასე შემდეგ, ეს არის ყველაფერი ინგლისელების ხუთეულის და ოთხეულის უბრალოდ დახურული თემები. ეხლა რაღაც პიარის თვალსაზრისით რაღაცას თუ დაამატებენ. შესაბამისად ეს არის შემდეგი სტეპი, რა თქმა უნდა, ეს თოფი, მაგრამ ესე მეგობრობდით გრავიორთან, ვინც ეს გრავიურა გააკეთა. ვინ არის გრავიორი? გრავიორი არის ჯულიო არიჩი. ესეთი მე თუ მკითხავ, ერთ-ერთი upcoming star არის. აი უყურე თოფზე, შეიძლება რაღაცა თოფი იყოს რა და ეგ თოფი ღირდეს თქვა $10,000. თავის დროზე აი გრავიორი იყო ესეთი კენტ ჰანტი, რომელსაც ძალიან მაგარი ცნობილია ამერიკაში. თუ ეს თოფი ღირდა $10,000 და მაგის ზუსტი ანალოგი ისვრის მასევე მექანიზმი ასეთივე, მაგრამ ღირს $10,000. და კენტ ჰანტის გრავირება ღირს $110,000. იმიტომ რომ კენტ ჰანტი უკვე თავის ამბავში არის რეპუტაცია და თავის არტიზანი არის, ხო ხტები, მხატვარი არის, შემქმნელი არის და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს ამ გრავირების ავტორი ჯულიო არიჩი არის ერთ-ერთი აი იქ მიმსვლელი ადამიანი, რომელიც ამას ყველაფერს მერე მიახდა. ხო იცით ახლა მხატვარი დღეს დახატა, აგერ ნიკალა საწყალი მოკვდა, საჭმლის ფული არ ქონდა რა და მერე მაგის იმედ მილიონები დაედო რა. შესაბამისად არიან იტალიაში ძალიან მაგარი გრავიორები, რომელიც დღეს არ ვიცი 100,000-ზე მიდის მაგათი გრავიურის გაკეთება. ტოშკა საქართველოში ყავს ვინმე ისეთი ძლიერი გრავირების სპეციალისტი? საქართველოში როგორც მე ვიცი არის 1-2 ადამიანი, ვისაც შეუძლია ამის გრავირების გაკეთება და არის ისეთი ადამიანი, რომელსაც მე ყოველთვის ურჩევდი რომ წასულიყო. და უფრო მიეხედა ამ საქმესთვის, ლევან ქიასაშვილი არის სასწაული ხელის ეს, მაგრამ
ჩემთვის ახლა ლევანი შეიძლება ეწყინოს ეგ შეფასება, მაგრამ მე ძალიან მაგრა გული მწყდება დაკარგულ ტალანტებზე ზოგადად. ხდები რომ აი ლევანის დაკარგული ტალანტი ამ თვალსაზრისით, მაგრამ ამას ბევრი სოციალური პრობლემა გააჩნია შესაბამისად ალბათ ლევანის გადასახედიდან, რომ იქ ხო იცი პური ჩვენი არსობისა დღეს ვიდრე თქვა 3 წელი სწავლა და ასე და ასე და მე უფრო დიდი ფულის კეთება და უფრო აქ ფულზეც არ არის, აქ შენი თავის რეალიზაციაზე არის უფრო საუბარი რა, ჩემო მარლენად. მე ვისაც ვიცნობ, თვლი რომ ლევანისნაირი ხელი არავის არ აქვს. ეხლა რაც შეეხება ქართულ ეგზემპლიარს, ხო, ნახოთ ვისი არის. აი უყურე მარლენ ძალიან დიდი ამბავი იყო ამ ნახატზეც რა, ეს თოფი, ხო იცი, მე ვთვლი რომ ყველა სურვილი არის ადრე თუ გვიან აი მატერიალიზაციას განიცდის, თავარია როგორ ვიზუალიზაციას გააკეთებ შენ თვითონ. აი მაშინ ეს იყო არ ვიცი 15-20 წლის წინ მე რო ვთქვი რომ მე ქართული თოფი უნდა გავაკეთო. შესაბამისად ეს ახთა, მაგრამ ამას ხო პროცესი არის რა, ეს ყველაფერი ერთ დღეში თქვა დღეს შენ რაღაცა ვიზუალიზაცია რაღაცის გააკეთე და ხვალდილას გაიღვიძე და იქ ხელში გაქვს, არ არსებობს. მე ვთქვი რომ მე ეს მინდა, მაგრამ როგორი იქნებოდა მაგ დროს არავინ არ იცოდა. რო დავიწყე უკვე ამაზე ლაპარაკი და ფიქრი უკვე რეალობასთან ახლოს რომ მივდიოდით. სხვადასხვა შერჩეული არ მყავდა ბრენდი ვის გავაკეთებინებდი. მე მინდოდა კრიგოვზე ამის გაკეთება და კრიგოვზე არ გამოვიდა რაღაცა მიზეზების გამო, იმიტომ მაგათ არ უნდა რომ კალოთკა ჩემთვის მოეცა რომ მე ჯულიოსთან წამეღო. ჯულიოსთან რო არ წამეღო, კრიგოვმა რაც მოითხოვა, ის ბიუჯეტი იყო 100,000-ის ზევით მხოლოდ გრავირებაზე. ნუ თოფზე უკვე თოფის და ფასსაც მნიშვნელობა არ ქონდა, ხდები რა ესეთი რაღაცა. შესაბამისად რო დავიწყე ამაზე ფიქრი, ერთი ესკიზი, მეორე ესკიზი და ჩვენი ძალიან მაგარი გოგოა ხატმწერია. და მაგასთან რომ მივედი რაღაცა ეკლესიების ის მინდოდა სვეტიცხოველი მინდოდა, დავით აღმაშენებელი მინდოდა და ამ დროს მეუფეს ჩაერთო ჩემი მოძღვარი მეუფე იოანე გამრეკელი და რო ჩაერთო და მითხრა ტარასიო, არ არისო საჭირო ჩემი აზრითო რა, აი ჯვრის და წმინდანების და თქვა ეკლესიების დატანება იარაღზე გინდა არ გინდა მაინც რაც შენ კი გინდა თქვა თებშებზე სასროლად ძირითადად გინდა არ გინდა მაინც სანადირო წახვალო მოდი მოვერიდოთ ამ თემას და შესაბამისად მოვერიდი ამ თემას და ჩემთან ეს ინსპირეიშენი მოვიდა რომ დიდგორი ეს არის ყველაზე ერთ-ერთი დიდი მოვლენა საქართველოს ისტორიაში ეს არის ისეთი ბრძოლა რომელიც დღეს ნებისმიერი დიდი სკოლის განვითარებაში დევს როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტრატეგიული მოგება. ანუ 5 ბრძოლაში შედის, მთელი მსოფლიოს 5 ბრძოლაში როგორ შეიძლება 30 თუ 40,000-ით მოუგო 80,000. შეიძლება მე ახლა ციფრები მეშლება, მაგრამ შესაბამისად ძალიან თუ 80, 180 არ მახსოვს ზუსტად. და მეორე ის რაც დიდგორმა გამოიწვია მე საქართველოს აღზევობა და განვითარება და გამოიჩინა შოთა რუსთაველის პოემაში ვეფხისტყაოსანი, ხო ხდები ეს ორი კომბინაცია ამისი ჩაჯდა ამ თოფში რა, გვერდებზე დავატანეთ დიდგორის ბრძოლა და ქვევიდან ყველაზე დიდი ადგილი და ისეთი ლამაზი რო ადგილი რო არის, დავიტანეთ ძიჩის ნახატი ვეფხისტყაოსანი. ეხლა ერთი წუთი რა. რამდენად მომყიდი ამ თოფს? ეს თოფი არ იყიდება. ეს თოფი ყველა ვიცი რა მუზეუმში უნდა დადო, მუზეუმში უნდა დადო თქო ეხლა. მუზეუმში მე რო დამდებენ 100 წლის მერე რა, მე თუნდა მუზეუმში დადვან თუ არ ვიცი რაც უნდა უხდია ძმა. ეს თოფი შევქნი იმისთვის რომ უბრალოდ შევაქნევინი იმისთვის რომ მე ვიხმარო და მე მივიღო აი დიდი სიამოვნება. Good choice. ბურგერისთვის მოვდივარ აქ. სვადი, კაბაბი, ხინკალი, საიდან მოიტანე რა ბურგერი? ხშირად თუ არა, 3-4 ნადირობაში ერთხელ მაინც უნდა მოითმინოთ თბილისამდე და ჭამოთ ქალაქში ყველაზე მაგარი ბურგერი. აქვე ხდება გამზადება? ყველაზე გემრიელი ბურგერი. ნაღდად აკეთდება? ბურგერები კეთდება ძალიან ბევრი და ბურგერების მიღმა კიდე ქვეყანაში კეთდება, მაგრამ მე მომწონს ყველაზე მეტად კეთილი ბურგერი. ეხლა შევჭამოთ კეთილი ბურგერი. მე ერთი რამოდენიმე კვირის მერე მოვიდეთ სხვა შევჭამოთ. მე აი ესე ნელ-ნელა ჩამოუყვეთ, ესე სიას ჩამოუყვეთ და დასავლები არის, სოუსები არის, ჩიპსები, ჰოთ-დოგები. რა უნდა მივიდოთ კეთილი ბურგერი, რომელიც დღეს 21 ლარი მაინტერესებს. რამე ყოფილა. მე ბურგერი იცი რა წარმომედგინა? მაკდონალდი? ხო, რა ჩვეულებრივი ბურგერი მეთქი რა. აიღე.
სიამოვნების გასახეს ესე გააკეთე და ჩაკლიჩა. ძე რასუნია, დო. რასუნი მართლა მაგარია. მართლა გემრიელა. თორე უხერხული საჭმელია, მაგრამ აი კაცურად გემრიელა. გამიგვარგავდა ადამიანები. როგორი ბურგერია ის ხასო? როჭა, როხტები რო აღარ შეგიძლია და ბოლინობის ხდება რომ მეტი აღარ შეგიძლია, იმიტომ რომ ეს შემა. კასიჩა. ვისაც არ მოგეწონებათ, დაწერეთ და თქვით უკეთეს სადაჭა. Good choice. ბურგერისთვის მოვდივარ აქ. იმიტომ მე ახლა იცით მონაწილეობ საერთაშორისო შეჯიბრებებში. იქ შეიძლება სხვადასხვა საკმაოდ წარმატებულად ახერხები იქ შეჯიბრებებში მონაწილეობას. დროის ამბავია რა და მე ვთვლი რომ საქართველოში უნიჭიერესი მსროლელები ხოს. ეს სპორტი როგორც ძიუდო არის ჩვენი. აი მაგაში დარწმუნებული ვარ, უბრალოდ იმდენად ძვირი არის ეს სპორტი, რომ ამის განვითარება ძალიან ძნელად ხდება, eno ვაზნაღიეს, რა ვიცი. მინიმუმ არი და რაღაცა. ისურვებდი თუ არა იმას, რომ სახელმწიფო გაცილებით უფრო მეტი ინტერესით ჩართულიყო და გამოყოფილიყო რაღაცა პატარა ბიუჯეტი თუდაც იმისათვის, რომ ესეთი სპორტსმენები წინ წასულიყვნენ. მე ვთვლი, რომ სახელმწიფო დაფინანსება ზოგადად ბევრ ფედერაციას ავნებს. როცა სახელმწიფო ფული არის, შესაბამისად არის ინტერესი ხელფასის, არის ინტერესი იმის, არის ინტერესი ამის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. როცა თქვა ჩვენი საქართველოს სპორტინგის ფედერაციას, როცა ვიძახით ჩვენ და აღიარებავთ ხოლმე სახელმწიფოს, ეს იყო ძალიან დიდი პროცესი. სხვადასხვა და ბიჭები ამას თავში ედგნენ და ბოლომდე გაიყვანეს. იქ ჩვენი იდეა იყო, რომ არანაირი დაფინანსება. შესაბამისად, ჩვენთან პრეზიდენტი, ჩვენ ფედერაციაში, პრეზიდენტი ძალით არის მოსაყვანი. იმიტომ საქმე უნდა გააკეთოს, ხო ხტები რა. იქ არ ხდება მაგას, არც ფული, არ ხდება მაგას, არც მიწა, არ ხდება მაგას, არც ხელფასები, არც ასე შემდეგ. ხო ხტები. ჩვენთან ფედერაციაში მხოლოდ სპორტის განვითარების დაინტერესება არის. შესაბამისად, აი უყურე მიდგომები ძალიან საინტერესოა. როგორი მიდგომებია რა. ინოვაციურია. ხო, მე მოგიყვები თქვა იარაღის, აი ერთ-ერთი არ მინდა რომ გავწდე ამ თემასაც, მაგრამ აი ჩვენთან რომ დაძდევენ რომ თქვა იარაღის ტარება არ შეიძლება, დანის ტარება არ შეიძლება. ბიჭო, ესე ხო ვერ გააკონტროლებ რა, მაშინ თითო მოქალაქეზე თითო პოლიციელი უნდა იყოს, დილას რომელიც ხდება, იარაღი გიდევს თუ არ გიდევს და ასე შემდეგ რა. და ეს ჩხუბებიც და ეს ბოდიში და მკვლელობები და იარაღით ხდება მარტო მხოლოდ იმ დროს, როცა ერთ ადამიანს აგიზ იარაღი. აი ჩრდილოეთ აფრიკაში, სამხრეთ აფრიკაში ყავს ბევრი მეგობარი და ბევრი ნაცნობი. მან ყიდვა იარაღის, აი როგორც სიგარეტს იყიდი, ესე იყიდი იარაღს. და ყველა შეუძლია ეს იარაღი ატაროს. და მეთქი ბიჭო, ამას როგორ აკონტროლებენ თქო ვეკითხები ახლა. როგორ ჩვენთან დანაშაული არ არის იარაღის შეძენა და იარაღის ტარება. ჩვენთან დანაშაული იწყება იქედან, რომ შენ ამოიღე იარაღი და არ ისროლე. მეთქი ეგ რა ლოგიკაა თქო რა. აი რო ამოიღე იარაღი და არ ისროლე, ეგრევე ქსვავენო. იმიტომ რომ ეს იყო დაშინების მიზნით, ეს იყო წარმოიდგინე და თუ ისროლე, მე იქ ორი გზა არის რა, ან იძალადე, ან კიდე დაიცავი თავი. მიხდი? ეხლა უყურე ჩვენთან ეს ეგრეთ წოდებული, რა ვიცი რა, რას უძახიან გარჩევების დროს რა. შეიძლება მართალი იყოს ადამიანი, მაგრამ დაიჩაგროს იარაღის ძალით, იმიტომ რომ ერთ მხარეს აქ იარაღი, მეორე მხარეს არა აქ იარაღი. და შენ წარმოიდგინე ამ ხელო ლოგიკა აქ ჩადებული აი სამხრეთ აფრიკელებს, რომ შენ როცა იცი რომ იმ მოწინააღმდეგე მხარეს იარაღი აქვს და შენს გაქვს იარაღი, ხო? იარაღის მნიშვნელობა ნიველირდება როგორც მათემატიკაში. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ძალიან საინტერესო არის შენთან საუბარი. ძალიან სასიამოვნო არის რა. იმიტომ რომ გულთან ახლოს მიგაქვს ყველაფერი და მათ შორის მე როგორც ხედავ იარაღებიც კი იმდენად გულთან გაქვს ახლოს მიტანილი, რომ ცდილობ მაქსიმუმი ჩადო იარაღში, შეიძლება ეს ფინანსურად გამოიხატებოდეს, მაქსიმუმის ჩადება დაუშვათ, ხო, მაგრამ ხარისხსაც ითხოვ რა იქიდან, რაშიც დებ ამ ფულს. ყველაზე
იაფი თოფი რა არის შენაძენში და ყველაზე ძვირიანი თოფი რა არის. მე არ აქვს თქმა ის და მაინც ფასებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი შენთვის რო შეხედავ ყველაზე ძვირფასი თოფი რომელი არის ახლა დღესდღეობით. თავის დროზე ალბათ ყველაზე იაფიანი იყო ზიმსონი. და აი ამ თოფს შეეხება ამას ფასი არა აქვს, ხო ხტები ახლა რა სანამ ეს თოფი შეიგნა რა დაჯდა იმ თვალსაზრისით უყურებ, ალბათ ეს არის ყველაზე ძვირიანი. აი გული არ მithmes რა დაგიჯდა. არ შემიძლია რა. ნუ არ გამოდის ამის ეს არის გეონი უფასო. ფასი არა აქვს ამისას რა, მან დღეს ეხლა ეს იმის გარდა რომ თქვა გრავიორი ახლობელი იყო ისინი ვინც მე თვითონ თოფი საბაზრო ღირებულება რა შეიძლება რო კონდეს. დღეს რო ესეთი თოფი შეუკვეთო რა იმ კომპანიაში, შესაბამისად ალბათ ძნელი იმის თქმა რომ შეიძლება 50-დან 70,000 ევრომდე დაჯდეს გააჩნია ვინ შეუკვეთოს. ვა, საინტერესო არის. იქო არის რაღაც დილერების კიდე დილერები რა პირდაპირ ხალხი. ნუ მე არ მგონია ახლა 50-დან 70 ევრომდე მეტი აი ამ რეინჯში შეიძლება დაჯდეს. გასაგებია, ძალიან საინტერესოა. მაგრამ აი გეუბნები რომ მაგის ახლო თანხას კი არ ამაკადახტილი ამ თოფში. მესმის შენ ძალიან მჭიდრო კავშირები გაქვს ზოგადად მთელი მსოფლიოს მასშტაბით და შენ სპორტიდან გამომდინარე, ეგ მინდოდა მეთქვა საქმიანობიდან გამომდინარე თქო და მოკლედ, კარგი, მე როგორც ხვდები ამ იარაღში ოქროს დეტალებსაც ვხედავ, ხო? ოქროებიც არის. ხო, ეს არის ოქროს დაფერვა უფრო ვიდრე დეტალები. მე ძალიან ვცდილობდი რომ ოქროსგან შორს ყოფილიყავი, მაგრამ აი ამ ხანჯლებმა მე ალბათ გამოჩნდება, ამ ხანჯლებმა ისე მოითხოვეს ეს ტარი რომ ოქროსი ყოფილიყო, იქ რამოდენიმე ჩანართი პატარა ჩემი აზრით არაზედმეტად გამომწვევად ის ოქრო ჩაერთო და მე მგონი უფრო გაკეთილშობილა ეს თორემ მე როგორც მახსოვს დასაწყისში კადრს მიღმა შემე მითხარი რომ საინტერესო ტექნოლოგიით აწყობილი ლულა არის შიგნით გაბურღულობა არის ძალიან უცნაური რომელიც მე ჯერ არც შემხვედრია ხო და შეგიძლია ისე უბრალოდ გითხრა იმიტომ რომ გამოჩენით ამას ვერ გამოვაჩენ ფიზიკურად ვერ გამოვაჩენ ეს ხო ხდებით ახლა ყველა სპორტსმენს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც იარაღი ესმის, ყველას აქვს თავისი მიდგომა და თავისი აზრი, რომელი ვთქვათ, ლულის კანალი ჯობია. ეს იქნება 18.3, 18.4, 18.5, 18.9 თუ ასე შემდეგ. ეს იქნება კონუსური გაბურღულობა, ეს იქნება ფიქსირებული ჩოკები თუ არ. მოკლედ, ძალიან სასიამოვნოა, რომ ეს ეტაპი ჩემ ცხოვრებაში გავიდა, იმიტომ რომ ისეთი აი ტვინის ბურღვა, რომ მოკლედ ამასთან ახლოს ვერ მიდიხარ. მაგრამ თვითონ პერუჯინი და ვიზინის ესე ვთქვათ რა, ეს არის ორი ხელოსანი, რომელმაც შექმნეს ეს კომპანია. აქ სამი ტიპის ლულა. ერთი არის 18.5 ცილინდრული გაბურღულობა, რომელიც მე მიმაჩნია ერთ-ერთი საუკეთესოდ, ჩემი აზრით, სანადირო და სპორტული ვარიანტისთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგია. მერე აქ რაღაც high penetration-ი ქვია, იძახიან რომ ნადირობისთვის არის ყველაზე მაგარი. ის არის 19 და 8. მე არც შემიძლია წარმოვიდგინო 19 და 8 როგორ შეიძლება იყოს ყველაზე მაგარი რა. არის კიდე ანუ რო წარმოიდგინოთ 20 არის თვითონ ვაზნის დიამეტრი და 19 და 8 0.2 მმ-ით არის უფრო ნაკლები რა. ანუ აი ესე ისვის გამოდის რა. საინტერესო არის ხო. და არის მესამე სპორტული ვარიანტი, რომელსაც ესენი იძახიან, არის speed barrel. პერუჯინი ამტკიცებს, რომ ნებისმიერი გასროლილი ვაზნა ამ იარაღიდან 7-დან 10%-მდე უფრო ჩქარი არის, თქვათ, იგივე საფანტის ისე რა ქვია, სისტრაფენა. ეხლა ჩემ მეგობარსაც აქვს პერუჯინი, შევამოწმეთ ერთ-ერთ ჩინურ ესე ვთქვათ დანადგარზე და გამოვიდა რომ კრიგმა და ბერეტა დეტე 11-მა ისროლეს ვთქვათ 420 იგივე ბაშიერენ პელაგრის ვაზნები სამ-სამჯერ მისმა სპიდ ბარელმა პერუჯინიზე ისროლა 460-მდე თუ რაღაცა. ანუ განსხვავება მისცა. რა ვიცი მე მოვიტანეთ ჩვენ ცალკე, ახლა ჩემის მაინტერესებს, ჩემის სწრაფი არის თუ არა, მოვიტანეთ მე და ოთომ რა დავაყენეთ ბევრი რაღაცა, კრიგმა, პერაცი, რა ვიცი, ყველამ აჩვენა 420, ამანაც აჩვენა 420. ვა, საინტერესო. ხო, მაგრამ შეიძლება ცვლილება იყოს არასწორ
ჩინურ იმებში შეიძლება ცვლილება იყოს იმად გამოვიდეთ ანუ საბოლოო ჯამში ამას აქვს როგორ რაღაცა იცი აი რო გამოდის სავაზნიდან გრძელი პატრონიკი 9 სანტიმეტრიანი პატრონიკი რომელიც ჩადის 18 და 3-მდე 18 და 3-ის მერე არის ცილინდრი ცილინდრის შემდეგ მე მგონი 11 სანტიმეტრია თუ რაღაცა ცილინდრის შემდეგ ეს ლულა ფართოვდება 18 და 8-მდე და ბოლოს არის აქ ძალიან გრძელი ჩოკები 13 სანტიმეტრიანი 18 და 8-დან ჩადის ძალიან უცნაური არის და პირველად მაგრამ ძალიან მომისმენა რომ ნაკლები უკუცემა აქვს ეს არხი მონადირეებისაა Adventures Live Geo უყურე ეს 3 ქართული არა 3 ქართული კაკლის საკონდახე მასალა დევს შესაბამისად აგდევს 3 თოფი აგერდევს 3 თოფი აგერდევს 2 თოფი ხო, ბრაუნინგი დავიწყო. აი ამის მიხედვით არის დაყოფილი. ბრაუნინგი მე-7 სერია 725. 20 კალიბრის. წონა არის 2.5, ხო, როგორც ის? 2.530 თუ რაღაცა. ხო. ნუ ბრაუნინგია და უმსუბუქესია ძალიან და ყველაფერზე ნადირობ ამ თოფითო და მე დარწმუნებული ვარ, მიუხედავად იმისა, რომ სხვაობა სიმაღლეში და ხელის სიგრძეში განსხვავებული გვაქვს, მე ძალიან კარგად მოვირგე ეს თოფი და ნუ ეს ალბათ უფრო გაკიდებში ხდება ხოლმე ეგ თოფები 20 კალიბრის ეს სერია არა 12-ები იყო შემოტანილი კი მაღაზიებში ქონდა მაგრამ 20 არ მინახია მქონდა 20 კალიბრის ამერიკյան ჩემპიონატში შემოიტანა თუ გახსოვს ბერეტას 20 კალიბრები იყო არა ბრაუნინგის სინერგი ჩამოიტანე მაშინ შენ მახსოვს ძალიან მაგარი თოფი იყო ეს ხო სინერგი მაშინ მე-7 სერია როინმა წაიღო ის ბერეტა Silver Pigeon 3 და როინის მეგობარი არის სახელი არ მახსოვს მაგრამ წაიღო ის ბრაუნინგი იმასაც ჰქონდა სხვათა შორის იმის რა ქვია ალუმინის გალოტკა ალუმინის გალოტკით იყო ერგალის ბოდიში და ის საოცარი თოფი იყო კი კაი თოფი იყო გზელებზე იყო რამე განსაკუთრებული აქვს თუ არა მარტო იმის გარდა რომ სუბუქია ჩაკეტვის სისტემა ეს ჩაკეტვის მექანიზმი არის ბრაუნინგის მოგონილი, საიდანაც მე H20-მა წარმატებით ყველაფერი გადაიღო. და H20-ი დარჩა, მაგრამ თლიანად დააყופირა, ხო? ამ ჩაკეტვის მექანიზმი რა ყველაზე მაგარი, რომ ვერ მოკლავ. არ არსებობს რა, ეხლა მე მკვდარი ბრაუნინგი არ მინახია. არის მარტივი იარაღი, არის იარაღი, რომელიც არასოდეს არ გიღალატებს. შესაბამისად, ამაში მე პირადად რა მომწონს, ეს არის 66 სანტიმეტრიანი ლულები. და მოდი გავყოთ რა ეს არის ჩემი თავარი სანადირო იარაღი, ოღონდ როცა ნადირობ ძაღლით. და ამის მეორე ვერსიაც მაქვს, რომელსაც აი კაკლებს ხო ხედავთ რა, აი მე ვარ ფანი რა კაკლების რა, აი ლამაზი კონდახი, საკონდახი მასალების. ამას ხო ხედავთ grade 1-ი მოყენია, ამისი ესე ვთქვათ პარადნოვი ხადნოი კონდახი ძმა აქვს რა, მაგრამ რადგანაც დადიხარ რადგანაც დადიხარ კაკაბზე რადგანაც ის და ის შესაბამისად ეს მუშა ამ თოფს ემოცია ბევრი არ გააჩნია, ეს არის ინსტრუმენტი ძა. ხო ინსტრუმენტია კი. 2.5 კილო არის, მთელი დღე ატარებ, ვერ გზნობ, რომ დაბალანსებული არის იდეალურად, აი ოღონდ რაც ერგალის გალოტკისთვის არის ძალიან იშვიათი, იმიტომ რომ ბრაუნინგების ზოგადად არის ლულებზე უფრო მძიმე, barrel heavy-ს უძახიან ასე. ეს არის სამშობლო და ძალიან მაგრად მიყვარს ეს თოფინა. ეს არის 20 კალიბრი, იმიტომ ძაღლთან, ჩემთვის არის ორი ნადირობა, არის ძაღლთან ნადირობა, არის თქვა იღზე და ქედანზე ნადირობა. შესაბამისად, ქედანზე და იღზე მე მხოლოდ 12 კალიბრი, დანარჩენი ყველაფერზე ნადირობ 20 კალიბრი. ძალიან საინტერესოა. შემდეგი თოფი რა არის? ხო, კალაპოტი ბრაუნინგს ყოველთვის უფრო მაღალი აქვს ხოლმე, ვიდრე დავუშვათ ბერეტას რო შევადაროთ, მაგრამ ამ შემთხვევაში მართლა ძალიან კოდნეურად ეს ლულის სიგრძეზეც ეს მეც შველის უყრე ფრიდრატო გეუბნები შეხედე აქეთ კალაპოტი მაღალი იმ ადამიანებისთვის არის კარგი, ვისაც აი უყრე თვალი ჭრილიდან აქამდე მაღალი ის შენი 2 და 3 მილიმეტრის მოქმედებს ამ შემთხვევაში რა. ესე იგი მოდი ესე ვთქვათ რა, რატო დავყავი და სამ სხვადასხვა გამოყოფილი ისტორია არის. ჩემ დიდი ხნის სურვილი მაქვს, რომ გავყო ესე რომ გქონდეს სულ 3 თოფი. ერთი ძაღლთან სანადიროდ, ერთი სპორტული იარაღი, რომელსაც ხმარობ იღზეს და ქედანზეს და ერთი ნახევრად ავტომატი, ყველაზე მაგრად რაც არ მიყვარს, მაგრამ მაინც მაქვს რა.
არ გიყვარს ნახევარ ავტომატურები? მე ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე ძალიან იშვიათად მახსოვს რომ მე-13 რამე გამერტყა, ან მე-4 რამე გამერტყა, იმიტომ რომ 2 არის საკმარისი ჩემი აზრით. ეს არის ლიმიტირებული ვერსია ბენელი რაფაელოს 20 კალიბრში 50 წლის თავს მიუძუნეს, არის აი დავხარვდი ამის სილამაზეს ესე ვთქვათ რა. მოდი ახლა აქ შევჩერდეთ რა, რადგან ეს არის სანადირო იარაღები, ასევე ნადირობაში მე ფანი ვარ ჰორიზონტალურად. ჩერჩილი ამ შემთხვევაში ისიც 65-ია, ხო 66 სანტიმეტრული. ეს არის 63. 63-იანი და გრავირებით დავიწყებ რა. არ არის რელიეფური გრავირება, მაგრამ ცხოველებია გამოსახული აქ და ფრინველები უკვე. ეს უფრო გერმანული სტილის გრავირება არის, ეს ვიყავთ ხოლმე მოდსტოს თუ როგორ მაგ. არა, მაგრამ ამას გააჩნია უკვე ერთ რაც თავარია. აი აგერ არის ჩერჩილ სკროლი, აი ეს, რომელიც ჰოლანდიდან გამოგებული ხო რო არშია და რო ჰოლანდს აქვს უფრო ერთნაირი. ამას ჩერჩილს ახასიათებს, რომ აი ესე ვთქვათ ზურიშის სიტყვა რო ვიყო, რომ აჯღა-ბაჯღა სკროლი რა ეს. ლამაზად შესრულებულია რა. ეთყობა მას მეორე ვარიანტიც ჰქონდა და მეორე თოფი იყო, ეს არის ერთი წყვილიდან ერთ-ერთი, ანუ გარანტურის ერთი ნაწილია რა. ძალიან მოდგებული. ეხლა ამ თოფს რაც შეეხება. განსხვავებული მექანიზმი აქვს ისეთი რაც არა, ეს განსხვავებული ამას ესეთი არაფერი რა. ერთი ის არის რომ გადახდის დროს მოგრე, ყველა ინგლისურ თოფს თავისი ისტორია აქვს და ვთქვათ, ჰოლანდმა გამოიგონა ერთ-ერთი ყველაზე სანდო ბოკლომები. პერდემ გამოიგონა ისეთი ბოკლომები, უფრო სხვის პატენტები იყიდეს, პერდემ იყიდა ბრაზილიის პატენტი, სადაც ერთ ბიზლის უფრო ბრაზილია იყიდა, ხო, ბრაზილია იყიდა ჰოლანდმა, პერდემ იყიდა, სადაც ერთი და იგივე ზამბარა მუშაობს გახსნაზეც და სასახლეში მექანიზმის ფეხზე დაყენებაზე. ეხლა ამას აქვს assisted opening-ი. რას ნიშნავს assisted opening-ი? აი აქ ტიპჟირში არის მოწყობილი სპეციალური პრუჟინები, ზამბარები, აი უყურე, აი ასე დგას, ხედავ? რო აწვევი ძალით მაშინ კეტავს რა, იჭიმება ეს ზამბარა. შესაბამისად, როცა განახორციელებ გასროლას და სწრაფად რო ამოიღო ეს ვაზნები და არ დაგჭირდეს აი ესეთი მოძრაობა, აჭერ ხსნი top levers და თავისით იხსნება როგორც რომელ წლიანი იარაღი? ო, ეს არის სადღაც 1920 წლებში გამოშვებული. მაგრამ ყველაზე შესანიშნავი ჩერჩილის ამ მოდელში არის რა, თვითონ ჩერჩილი იყო ძალიან მაგარი მსროლელი, რომელიც ამტკიცებდა, რომ ლულის სიგრძეს მნიშვნელობა არ აქვს მნიშვნელობა სამიზნე თამასას. შესაბამისად, მან გამოიგონა ისეთი სამიზნე თამასა, რომელიც ვიზუალურად ლულას ხდიდა უფრო გრძელს. აი ეს არის მაგის თამასა, აი ჩერჩილ რიბ ეგრეთ წოდებული. წვრილი ვიწრო თამასაა. და მართლა რო აიღო ეს თოფი და რომ მიიდგა, როცა ამ თოფს უყურებ, ეს ხო არის 63, მაგრამ შტაბიჭდილება რჩება, რომ არის 75 ან 76 და უფრო მეტი რა. აი ეს იყო ამის ეს კერძოდ ეს არის მოდელ ჰერკულესი, რომელსაც ჰქონდა assisted opening-ი, არის 12 კალიბრში და არის 2 კილო 800 გრამი. ეს იყო ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი თოფი, სანამ უკვე გადავედი თითო სასახლეზე რა, ერთ სასახლედიან თოფზე. ერთიანი რა თოაზელია. ერთიანი, იმიტომ რომ შესაბამისად ამას ექნებოდა წყვილი, მეორე ის ადამიანი, ეს თოფები არ იყიდებოდა, ვთქვათ, მაღაზიაში, ეს თოფები იყო, მიდიოდი ჩერჩილთან, ვთქვათ, იმათ ლონდონ ჰაუსში და იძახდი, რომ მე მინდა 2 თოფი იდენტური იმით. ამაზე კიდე მაგ იდენტური წონით, იდენტური ბალანსი და გიკეთებდნენ 2 იდენტურ თოფს. თუ ერთი თოფი ვთქვათ ღირდა 50000, 2 თოფის ფასი უკვე იყო 150000, იმიტომ იმდენად უნდა გაეკეთებინა იდენტური, რომ უკვე ჩათვალეს 3 თოფის ფასი ხდით, მაგრამ ეს არის საქართველოში გაკეთებული კონდახი, მე რო შევიძინე ეს თოფი, მართლა დააკვირდი, აი როგორ არასიმეტრიულად მიდის, კალოტკა ჯდება ხეში. და რატო? ამას კონდა აი ესეთი კონდახი, მე მაგ იქ მინდებს რემი, ესეთი კონდახი, ესე იგი მემარცხენე აქტიური თვალი, ვისაც კონდა ტიპს, აქ მარჯვნიდან რო იდებდა, ეს ლულა აი ასეთი იმის მიხედვით მარცხენა ჯდებოდა, ხო ხტები, თვითონ იყო მემარჯვენე, ოღონდ მემარცხენე აქტიური თვალი რა და აი ასეთი კონდახი კონდა, რომ ნახე თავიდან მერქი ეს რა არის, მოღუნათ ხო. მე ეხლა ქართულის ანუ ჩვენზე მორგების ამბავში, აი ეს ცოტა ჩაის და ამაში, მაგრამ არაფერს არ უშლის და კარგად ფასეთ ხოწე ხანტოშკა
ხომ და ცოტას მივამატებ შენის ნებართვით რა. ორჯერ მეტი იმიტომ ღირდა წყვილი თოფი რომ ეგ ერთი უნდა ყოფილიყო კაკლის ნახატიც. ტიპის ნახატიც და ეს ფას მატებდა. გარდა ამისა, გადახსნის მომენტში თუ თვითონ გადავარდება ლულები. ზამბარა ამ შემთხვევაში აკეთს ვის დროს ყენდება ფეხს. ხტი? დამტყული ზამბარა. დამტყული ზამბარა აი აკეთს ვის დროს. ჩვეულებრივობაში პիտა გადახსნის დროს აწვევი და აყენებს ზამბარას ფეხზე. ამ შემთხვევაში აკეთს ვის დროს დგება ზამბარა ფეხზე. აი აქ არის მაგალითად დაშლის დროს ეს არის ბერეტეს ლიმიტირებული ვერსია ახლა რაც გამოვიდა. 301 და. აი უყურე, აი აქ არაფერი არ არის, რო იცოდეთ. აი სასახლედი გავუშვით, ხო? თქვათ გავისროლით ერთი, გავისროლით მეორე. აი უყურე ამის შეყენება და მექანიზმის დამუშავება აი ამ დროს შედგა ახლა ფეხზე რა. იქ პირიქით და აქ არის უკვე თავისუფალი სვლა და იმას თავისუფალი სვლა პირიქით აქ როცა იხსნება აქ თავისუფალი სვლა და აქ ცოტა ძალის დატანება ჭირდება რომ დახურა. ფეხზე შედგეს ზამბარები. ძალიან მაგარია. ეს პლუს ასიძლევა კიდე ეს ხორული ანტოფია და პლავნის პოსკი თუ არა, ან ფაშპატონები აღარა საჭირო. დაშლის დროს პირდაპირ ისე დაშლი, დასხელტილი თუ ისე დაშლი პირდაპირ ზამბარები ფეხზე არ დაგრჩება. დაჭიმული არ დაგრჩება ზამბარები რა. იმიტომ რომ ხო აღარ კეცავ. პირდაპირ გადახსენილურა და მოხსენი და ეგაა. ხო და შესაბამისად ახლა აქედან რა მინდოდა მე თქვა რომ მე მინდა ლიმიტი ანუ ერთ იმაში რაც უფრო ნაკლები იარაღი გაქვს, მით უფრო უკეთესი არის ჩემი აზრით, ოღონდ უნდა იყოს იდეალური. აი ამ სამი თობის ნაზავი ჩემთვის იქნებოდა იდეალური რა. ამის ერთი სასახლედი, ხო, ამის ერთი სასახლედი. ეს საინტერესოა შენი მოსაზრება ხო? Round body, 20 კალიბრი. ამის წონა რო ამ თობს ქონოდა, იმიტომ ეს არის 2 და 800 და ეს არის 2 და 550. Round body, ხო, აუხსენდა ხო, round body, ამაზე რა. და ამის სისტემა სამიზნე თამასა და ამის სისტემა self opening ის რა assisted opening უბრალოდ რა ანუ ამას ისურვებდი და არ არის ხო და სამივე შეგაკეთება შეიძლება რა ანუ შეიძლება გაბრაზდა და სამივე დაიდა და მაგარი round body აი უყურე ეს არის ეს მომრგვალებული კალოტკა რა მომრგვალებული კალოტკა round body ეს არის კიდე ერთხელ განმეორდებით ლიმიტირებული ვერსია Beretta 486-ის პარალელოსი ბოლოს ახლა გამოვიდა და არის აი ძალიან მომსგავსებ Beretta Serpentina სამას. Serpentina ამისგან არის გაკეთებული, ანუ ამ ბოიმიდან არის წამოსული Serpentina, ოღონდ Serpentina ღირს როგორც თუჯის ხიდი რა და ამ ბოიმის ფრთა ერთი რა. შესაბამისად ძალიან საინტერესო სასხლის მექანიზმი აქვს, ამას არის ძალიან მიახლოვებული სპორტული იარაღებთან და ყველაზე მაგარი რაც აქვს ამას თვისება, რომ აი ასე ამოტრიალებულად ამთობს ვერ გექს. რას ლაპარაკობ? ანუ რო დავარდეს ან რაღაცა. ასე გაისვრი. რას ლაპარაკობ? ეხლა რო გადაატყვა. აგარ დაატყვა. როგორი? აი დავატრიალე, ვერ დავა. რა იკავებს? რა საინტერესო რამეა, რა იკავებს? ეს არის მაგათი შესაბამისად ახლა უყურე აქ მეტალებზე ბრაუნინგს მაგარი მეტალი აქვს, რა თქმა უნდა. ჩერჩილს თავის დროისთვის მაგარი მეტალი აქვს. ეხლა ბერეტასაც თავის დროის მე ვერ გეტყვით რომ ახლა ეს საუკეთესო ფოლადი არის, ხო? მაგრამ დღევანდელი აქ ჩოკები, რომელსაც მე არ ვცვლი, ზოგჯერ რომ დავაყენებ და მავიწყდება, მაგრამ ზოგადად ბიჭებს ევასება და მონადირეებს ევასება, უყვართ უფრო სწორად, უფრო ჩოკების ცვალებადობა ზოგადად. ხო, აი რაღაცა ეს არის როგორ იცი, ეს შიგნით რო გიზის ეს ტარაკანი, შენ თუ გჯერა რომ ის ჩოკი კლავს, ესე იგი ის ჩოკი უნდა გეყენოს. ტარაკანი დადის თავში, ხო. და მინდა აი ამ თოფს მებრუნდა ეს 26 ინჩიანი ლულები აქ ამას და წეხან ჩოკებზე წავიდა საუბარი და როგორც შოულეველ მეშვიდე სერიას ყველას მიუხედავად იმისა რომ ციკალებია, ინვექტორეს და ჩოკები აქ ამასაც რა, ერკვევით ალბათ ქონდა ხოლმე საუბარი მაგაზე. ან ყველაზე მაგარია საერთოდ არის სრება ჩოკები. ხო, ყველაზე სრულყოფილი ჩოკური შევიწროებები აქ ამ მოდელში. მაგას ვერ გეტყვი რომ სრულყოფილია, მაგრამ ანუ ჭუჭყები და ის აღარ შეაჩერა. არის როგორი რამე იცი რომ აი ჩოკს გაწმენდა არ უნდა. იქ ოქროს მოოქროილი რინგი ისა ქვია. შაი ხო რაღაც აღებასავით აგრე და არ შედის. გაზებს აღარ უშვებს. ანუ გაზებს არ უშვებს ლულას და ჩოკს შორის. ზოგჯერ ბერეტას ჩოკის გაწმენდა აი შეგეზიზღება რა. განსაკუთრებით იმ ნახევარავტომატზე. თუ არ მიხედა კიდე იმის ჭუჭყი მე მაგრდებაში და მოშვება და მოუჭერა ცოტა არ იყოს ძნელდება ხოლმე რა. ეს მერკელი ახლა აქეთ სამი აქეთ ახლა გავანებოთ ყველაზე ადვილ თემას მოვშედარებ ახლა უყურე აქეთ ნახევარ ავტომატები რაც შეეხება ნახევარ ავტომატები ძალიან პოპულარული არის ძალიან უყვართ ხალხს და გამომდგარი კიდევაც რა ეს ორი მოდელი აქაც იყოფა ესე რა ეს არის სანადირო მოდელი 20 კალიბრი რა თქმა უნდა ჩემთვის და ეს არის სპორტული იარაღი Beretta A400-ის XL Black Edition-ის
შესრულებით რა. ეხლა ამ იარაღში ყველაზე მაგრად მომხიბლა აი ამის ეს არის 50 წლის თავზე გაკეთებული anniversary მოდელი აი ეს 50 და რა თქმა უნდა აი სცენები ნადირობის და ეს English scroll-ის ჩანართები არაბესკები რა ხო არაბესკები ძალიან მაგრად მომეწონა და შესაბამისად ბევრი რამე გავაკეთე რომ ეს ტოპი მეყიდა აქ ქონდა საოცარი კონდახი მაგრამ ხახულად კი ხო ბენელის აქ ყველა აი ძალიან მოკლე კონდახები მით უმეტეს ჩემი ხო სიმაღლე არის 195 სანტიმეტრი და ავდექი ცოტა ბოდიში შელახული იმიტომ ნანადირები არის ეს ტოპი ავდექი და ბერეტას კიკოფის მექანიზმი დაუყენე აქ არა რომ ცოტა მაინც გაგზავნებულიყო მაგრამ მაინც ვერ მოიპოვა ჩემ გულში ესე თქვა ნახევრად ავტომატურმა დიდი სიყვარული მიუხედავად იმისა რომ ძალიან მიყვარს ეს ეგზემპლარი ამ ტოპის რა და მაგრამ ნადირობით დახრა შეგიცვლია როგორც ვატყობ აქ ფიფიტაკ ჩამოტებული და კონდახსეს ხო საბოლოოდ ესეც მაგაკეთებული ხო ეს არის ერთმა ჩემმა ძმაკაცმა მაჩუკა იცოდა რომ ძალიან მაგრად მიყვარდა ეს ტოპი ხო სპორტული კავშირი ღილაკეთა და სპორტული ტოპია რა სოჟუზი ესეც და ესეც ერთ ჩემ ძმაკაცს მაჩუკა ანუ ამის წინა ვერსია უბრალოდ და მე ის დააპგრეიდა ამასაც უზახი ჩემ ძმაკაცს მაჩუკა ტოპს რა ეს შესაბამისად ყველაზე მაგრად მომწონს მაგრამ არ მიყვარს ძალიან ცუდი საწმენდი არის გუში ეს არის ინერციული არა ინერციული უბრალოდ გაზგამყვანი ავტომატი მაგრამ აი ახლა ეს ყველაზე მაგარი რაც აქვს ეს არის 10 მმ-იანი პლანკა არის კარბონის და ზოგადად ვთვლი რომ ერთი ნახევრად ავტომატი უნდა კონდეს სახში თუ მიდიხარ მაგალითად პალიესტონზე სანადიროდ და იმის ნიჩვის მაგივრად გინდა გამოიყენო ტოპი არ გეცოდება თუ 1000-ში ერთხელ თუ დაკპატიჟეს რა ვიცი ღორზე სანადიროდ და ამასაც აიღებ არ გეცოდება ეს ტოპი და ისური ამ ჟაკნებს და იმის რა მოკლედ შესაბამისად დიდი ესე ვთქვათ patience როგორც ვთქვია რა ამ ტოპების მიმართ მე არ გამაჩნია მაგრამ არის ინსტრუმენტი რა და რომელიც უნდა გქონდეს სხვადასხვა ყველას გვაქვს რაღაცა ისეთი იარაღი რომელიც ასე ვთქვათ შავი სამუშაოს შესასრულებლად გინდა და აქედანაც რას ვიზამდი იცი ეს ორი ტოპი ერთმანეთში რო გამეერთიანებინა ალბათ კრიოს ლულებს დავტოვებდი რა თქმა უნდა ამ მექანიზმს დავტოვებდი რა ქვია ინერციულს იმიტომ წმენდა არ უნდა არაფერი ამ გრავირებას აქეთ გადავიტანდი მაგრამ სიმძიმეს ბალანსს და იმას დავტოვებდი ამ ტოპის ეს არხი მონადირეებისა Adventures Live Geo თვითონ სასტენდო სროლა წამოვიდა თავის დროზე სროლისგან იმაზე რა ქვია ტრედებზე ტრედები ყავდათ აი რუსულადაც არის სადოჩნე რუჟიო სადოჩნე სადოჩნე არის რეალურად იმიტომ რომ ტრედი იყო მოთავსებული რუსულად ვიტყვი სადოქში იმას გაუშვებდნენ მაშინ არ არსებობდა ვერტიკალური ლულები არსებობდა ჰორიზონტალური ლულები და ეს მაგალითი მერკელის არის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითი რა უნდა ყოფილიყო სპორტული იარაღი მაგ დროს რატომ ეხლა ამას ახსნე მაგრამ ამასაც ვიტყვი რომ ეხლა ეს იარაღი ჩემთან დევს მაგრამ ჩემ ძმაკაც ვაჩუქე არ მოდის და არ მოდის ამის გადასაფორმებლად მოკლედ რა შესაბამისად შეხედე როგორი სიტუაცია აქედან დავიწყოთ 2 სამიზნე თან დააკვირდი ეს ძვალია ეს თამასაზე ყოფილი ეს ძვალია ლატონი არ გეგონოს მუშკა ეგრეთ წოდება რას გაძლევს ეს როცა იარაღს იდგავ შესაბამისად უნდა ხედავდე რომ აი ამათი გასწორებით სიმეტრიული შენ სწორად ისური ეს ერთი. Ну, რა თქმა უნდა, მე სპორტში უკვე ამას არავინ არ უყურებს, მაგრამ ეს პირველად რომ ჩაიდგავ, მოირგებ, ხედავ, გერგება თუ არ გერგება. შესაძლოა ამ ტოპს აქვს ძალიან ძლიერი ჩაკეტვის მექანიზმი. იმის გარდა რომ აქ არის კერსტენის ბოლტი, რომელიც აი უყურეთ, აქედან ეყრება აქ. აი ახლა უყურეთ, ამას ქვია კუკალნაია გალოვკა რა. კი ბატონო. და შეხედეთ როგორ შედის. ჯერ კონუსი აქვს თოჯინის შესაბამისად თოჯინის თავის კონუსი აქაც გააჩნია და შეხედეთ როგორ მოდის ანუ ერჭობა შეგინ ხვდები და შესაბამისად ჩვენ მანამდე რო ვახსენეთ რომ გასროლის დროს ლულები ყოველთვის ცდილობს რომ წავიდეს კალაპოტიდან აქ ამით აი ამ ხრელში დაფიქსირებული და პლუს აი ამით იმის გარდა რომ
აი აქ თავის რა ქვია, კაუჭებით არის და შეიძლება არასწორი. აი, ხო, კაუჭებია, კი. თითქმის შეუძლებელია ამ ტოპის მორხება. ანუ არასდროს ლულა გასწრეს რა. ანუ ლულა მოძრაობს გამჭოლი. უფრო გასკდება ლულა არასწორი იმიდან ვიდრე წავა. უყურეთ რა შეასაქმე გამჭოლი ჩარნერი ხო აი აქ რომელზეც ლულა მოძრაობს. დამატებული ამას კერსტენს ესა გამჭოლი რა ქვია მას ღერძი? ბოლტი. და კუკოლანი გალავა ეს თოჯინის თავი. და პლუს ამას კი კონუსურად წაჭრილი, რომელიც თითქოს ეფლობა იმ ჭრილში დატოვებულ ჭრილში, რომელიც აქ შეინარჩუნებული აქვს. და გარდა ამისა, აი ამ საკითხს ხედავ ჭრილს აი ყური ერთი და კიდე მეორე, ეს პერდეს კბილებია. პერდეს პლანკა. ანუ უძლიერესი შაკეტების სისტემა აქვს რა, ხვდები? უტყუარი, ან ძალიან ბევრი შაკეტებია. ერთ-ერთ ექსპერტს ეს რა ქვია, დაუსვეს. გრინერის ჭანჭეკი ქვია მას ბურსო, გრინერი. დაუსვეს შეკითხვა რა, ეს იგივე არის თითქმის იდეალსაც იგივე აქვს თითქმის. როგორი ჩაკეტვის მექანიზმია იქ იდეალს, ამასაც. იდეალს ქვევიდან კეტავს კიდე. ხო და. უფრო ადვილი არის მიადუღო. ხო, კი. ანუ შედუღების პრინციპია. ხო და ამ თობს ახლა რაც გააჩნია კიდე ყველაზე მაგარი, ეს არის თავის დროზე ფოლადი პრაიმ არ მახსოვს ზუსტად ახლა სათვალე არ მაქვს, მაგრამ წამოი, ანუ ეს არის უჟანგავი ფოლადი, ექსელიური არის, მოკლედ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ფოლადი თავის დროის. რომელიც უჟანგავია, შესაბამისად სპორტულ ტოპებზე თავისი თვისებებიდან გამომდინარე, რომ მაგრა არ ფართოვდებოდა და მაგრა როცა არ ეს მიკრო გაფართოვება ყველას აქვს რა და თავის მაგრად რო არ ფართოვდებოდა, უფრო მაგარი ჭრა და ის ქონდა რა ქვია მიტანა. ვთქვათ, შეჯიბრებაში იმყოფები და გაგიფუჭდა სასხლეტი მექანიზმი. არ ისვრის. შესაბამისად შეიძლება 95-დან 95 კონდეს, მაგრამ 5-ს ვერ გაისვრი და ვიღაცა გაგასწრებს რა და 96-დან 95 წააგ. შესაბამისად ვესლი რიჩარდის გამოგონებული დროპ ლოკები გაიჩნია და რატო ხდის ამ მერკელს ერთ-ერთ უიშვიათეს, მე როგორც ვიცი ისტორიიდან გამომდინარე, სულ 5 ტოპი გამოუშვა მერკელმა ესეთი. შეხედეთ, აი აქ რა უნდა იძლეოდეს იმის საფუძველს, რომ ჩვენ ეხლა შეგვიძლია შევაკეთოთ ან გამოვუცვალოთ იფიქრო რაღაცა ძრება არა, ან სასხლეტი მექანიზმი და ან ასე შემდეგ. აი შეხედეთ, მარტივი მანიპულაციით. ჩვენ გვაქვს ცდომა თლიან სასხლეტ მექანიზმზე. აქედან, რა თქმა უნდა, გვაქვს სათადარიგო სასხლეტ მექანიზმი, ვიღებთ ამ სასხლეტ მექანიზმს და ამას შეხედეთ, რომ აი ამ სასხლეტ მექანიზმში ყველაფერი ერთად არის მოგროვილი თავის დამწმელი ნემსიანად. ბაიოკით და დამტველი ნემსით. ამას ვაგდებთ, ახალს იმიტომ გააქვს 2 თუ 3 წუთი მაგის გამოსაცვლელად. ამას ვცვლით, ჩემო მეგობარო, ვაყენებთ უკან, ვაბრუნებთ უკან. შესაბამისად მეორეც ეგრე. თან ზომბოროზე რო შეგვიბორენ და ეგ არის. ვაყენებთ ამას. ჩაჯდა. და არაფერი არ გვეუბნება იმას, რომ ეს ტოპი ან იყო დაშლილი, ან შეიძლება დაიშლოს. ჩააყენე და გააგზელე სროლა. შესაბამისად ეს არის ვერტიკალური, ჰორიზონტალური სპორტული ტოპი, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან დიდი წარმატებით გამოიყენება სანადიროდ, იგივე იღზე, იგივე კედანზე, ამის შევიწროება არის 2.09 და აქ გერმანული ჩოკები, რომელიც არ ვიცი, ჩემ ცხოვრებაში ყველაზე საოცარი კონსტრუქცია აქვს, პარაბოლურ ჩოკებს, მაგრამ ამაზე ცალკე უნდა ილაპარაკო და მთელი თემა არის ერთი გადაცემის, რატო პარაბოლურები და რატო არა ჯემინი და რატო არა კიქსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ახლა შემდეგი გერმანელი კრიკოფი, ეგ ჩემი გადმოსახედველი ეგ არის როლს-როისი რა, ეს სპორტულ ტოპებში. კრიკოფი. შესაბამისად კრიკოფი არის ცნობილი იმით, რომ გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ საუკეთესო დღევანდელი მიღწევების ფოლადი, ეს არის ბიოლერის ფოლადი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მტკიცე ფოლადი, შესაბამისად ასევე არის დადუღებული იმაზე რა ქვია, ვერცხლზე. სპაიკაზეა კი. და აი უყურეთ როგორი თვისება აქვს, რომ 2 ცალ-ცალკე დამოუკიდებელი ლულა აქვს. ეს რისთვის კეთდება? იმისთვის კეთდება, რომ როცა ამ შუა პლანკით ამ ლულებს ადუღებენ ერთმანეთზე, ძალიან ხშირად შედუღების პროცესში ლულები უბრალოდ მიაქ. ან მარჯვნივ შეიძლება წაიღოს, ან მარცხნივ და შესაბამისად არ გაგიჩნდეს ზუსტი კონუსი იარაღში. საბოლოო ჯამში თუ აქ ყველაფერი სწორად არის, ეგ მაინც მიიტანს სწორად, მაგრამ ამ კრიკოფში ეს არის ეს ერთი იმის გულისთვის და მეორე ბალანსის გულისთვის, რომ გააუმსუბუქოს ტოპი.
გაამსუბუქოს თოპი. აქედან ხდება კორექტირება. შესაბამისად, ეხლა ჩვენ რო შევხედავთ ჩაკეტვის მექანიზმს, თქვენ ხო ხედავთ აი აქ ძველზე რო თქვით რომ არის გრინერის ღერძი და ზევიდან ესე ვთქვათ იმის კუკალნაი გალოვკან რო არ ვიცი როგორ თოჯინის თავი. აქ თოჯინის თავი კრიგოვს აქვს აღებული Remington 32-ის ჩაკეტვის მექანიზმით. აქ არ არის არაფერი ინოვაცია, უბრალოდ უფრო მაგარი მასალებით სხვისი აიღეს გადააკატავეს. უყურეთ ჩაკეტვის დროს, აი სპეციალურად დავიჯერ ამას, როცა კეტავ ლულებს, აი ეს თავი, უყურეთ, და ჩაიკეტა, გადაიღე კარგად, აი იმედია. შეხედეთ, აი წახარ გაჩვენა. ვა, კი. ეს ჯდება, აი, უყურეთ, ოპ, და ჩაკეტა მექანიზმი. კი, გამოჩნდა. შესაბამისად, აქ როგორც ყვებოდი მე თავის დროზე, რომ რადგანაც ფოლადმა იმხელა ევოლუცია განიცადა, უკვე ისეთი დიდი ანუ შეხების ზედაპირები არ ჭირდება. აგერ თავარია რომ თოფი არ გადაიხსნას. და უყურე, მაგრამ აი ეგ ბოლომდე. შეხედე, აი აქ არის აი ესეთი კუთხის ამბავი. რაც უფრო მეც ისვრი, თუ ღმად შედის. მით უფრო ღმად შედის, თუ იქამდე მივიდა, შესაბამისად ეს ნიშნავს რომ უკვე ეს არის გაცვლა და უნდა გამოიცვალოს. ვა. მაგრამ კრიგოფი მე პირადად არ მინახია, რომელსაც აი ეს გამოუცვალა შეუძლია. ეს არის მილიონის სროლა და მეტი, შესაბამისად არაფერი არ იქნება გამოსაცვლელი. მარლენ ადრე გითხარი მე შენ ბალანსების შესახებ ზოგიერთ სპორტოვთოს მეთქი აქვს სპეციალური ჩანართები მეთქი რომელიც ყენდება მეთქი და თუ არ შეწუხდებით. ამას ჩანართები არ უყენია, მაგრამ ზოგადად ზოგადად ვაჩვენებ რა. აი ოყრე აი ამ ლულებს შორის გდგება იმაში. აი აქ მაგრდება თავისი გრამაჟები აქვს თავისი. 30 კრიგოფის შემთხვევაში არის ყველა 40 გრამიანი ბიჯი, 40 გრამიანი ბიჯი. აქაც აქვს სპეციალური, რომელზეც შეგიძლია 30 გრამი ჩამოაყენო და დააბალანსო თოფი. ადრე ბალანსეროს საუბრობთ, მაშინ გითხარით. მახსოვს. ეგ გადაცემაც მახსოვს და გამახსენდა ახლა ექსიტ. ეხლა ეს შესანიშნავი კონდახი აგერა, რაც არის, ეს არის უიშვიათესი ხე. უბრალოდ ამას არ გამწმენდია. ეხლა ხო იცით იზოლენტა თუ არ აქვს სპორტულ თოფს, ის სპორტულ თოფად არ ითვლება და აქაც იზოლენტა მქონდა გაკრული, იმიტომ სიმაღლეებს და იმის ჩვენ ტარაკნები გვაქვს და აი შეხედე, აი ეს არის უბრალოდ ნიმუში, ესეთი არის შეიძლება 2000 ხე მოჭრა, ესეთი ლამაზი არ გამოვიდეს კონდახი, აი აქედაც ხარეს და აქედაც. რას აქ კიდე დიდი მნიშვნელობა უყურე, რომ აი აქ კონდეს სწორი ხაზები, რადგანაც ეს უნდა იყოს ყველაზე მკვრივი ადგილი, ბევრს რო ისვრი, აქ არ უნდა გადაგიტყდეს. და სპორტული თოფი რა არის? ეჩვევი რესურსი უნდა ქონდეს უფრო მაგარი. შესაბამისად ეს კონდახი ჩემად მაკაცებმა მაჩუქეს ჩემ დაბადების დღეზე, ხე შეიძინეს ცალკე და ამ ხის ფას უბრალოდ არც კი ვიტყვი. ნახელავისია. ნახელავი ერთი ფრანგი ხელოსნის, რომელმაც ჩემ აგებულებაზე, ჩემ ხელზე, ჩემ თითზე რო შეხედო, ხო? გააკეთა ეს თოფი. ეს კონდახი. და რუსული გამოთქმა არის, ბევრი რუსული მოგდის, მაგრამ ახლა ქართული ლულა ისვრის კონდახი მოვარდავს. ლულა ისვრის კონდახი არ თავს. და მე გვეწყება ჩვენ რომ ბალანსები ისენი ასე აი აქაც თითქმის, უყურე მე ვცდილობ რომ თითქმის ღერზე დავაბალანსო ეს თოფები. რა გინდა მე დიალოგად არის. მაგრამ ზოგს უყვარს უფრო წინ ბალანსი, ზოგს უყვარს, ანუ ეს წლების წვალების მერე მისული და საოცნებო კულმინაციას მივადაგეთ, ხლა? და რაც ჩემთვის საამაყურაც არის პირადად რა. მაგრამ ამას არ აქვს მექანიზმი, რომელიც გამოდის. ხო ხვდები, ამას არ აქვს შიგნით აღნეული მექანიზმი, მაგრამ ამ მექანიზმს შენ თუ ძალით არ გააფუჭებ, მე გაფუჭებული არ მინახე ხა. მაგალითად ამ თოფს გასროლება ბეთეთი, 30-დან 40000 ვაზნამდე. მილიონი რო ისროლეს და მე დაანებეს თავში. როგორც ახალი იყო, ზუსტად ეგეთივე არის, ანუ არანაირი ცვლილება თოფის ან ჩაკეტვაში, ან საზღლეთში, ან იმაში არ არსებობს. მე მაგ გადაცემა ნახი, მილიონი რო ასროლინოს და მე ზოგად შეხედულებებზე საუბრობდნენ, რულაში ამოწმებს მექანიზმის და ჩათვალეს, რომ არაფერი ისეთი ამას არ ჭირს, რომ რამე შეა. კიდე არ მჯერა, რომ მილიონი ადამიანმა შეიძლება გასულ. არა, ერთი არა, ამას ითვლიდნენ. ერთ დღეში კი არა, სტატისტიკა იყო რა, სტენდზე იდო და ისროდა ვიღაცა და ჩაიწერდა, ისროდა ვიღაცა ჩაიწერდა. და მთავარი ესე თქვა, ძლევოი საკვირველი. ჩვენი პროგრამის ლურსმანი, ხო? ვა, ბიჭო. ეს არის პერუჯინი ენვიზინი, რომელიც არის შექმნილი ჩემი სურვილი, ანუ პირველ რიგში ჩემი პერუჯინი ენვიზინი. ასეთი კაი. ეს არის ორი უკვე ბაბუა. ძალიან მაგარი იტალიერი ადამიანი, ხელოსანი, რომელმაც ვინც შექმნეს აი ეს
ესე ვთქვათ, პატარა იარაღ წარმოების კარდინალები უკვე custom რა. house-ი რა ესე ვთქვათ, Perugine Limousine-ის და რითი არიან ცნობილი. რა თქმა უნდა, აკეთებენ მთლიან თოფს ძალიან მაგარს, მაგრამ არიან ცნობილები სპორტულ სამყაროში ლულებით. ძალიან ბევრი ადამიანი, დიდი სპორტსმენი მარლენ ყიდულობს ახალ იარაღს, ახალ პერაცის ყიდულობენ, მიდიან, ეგრევე აჭრიან ლულებს და აძლევენ Perugine Limousine-ის რომ გამიგეთე ახალი ლულები. ასევე კრიგზე, ასევე პერაციზე, ასევე ბერეტებზე და ასე შემდეგ. და მე ახლა სასპონსორო კონტრაქტები ხო აქვს ბევრს, არავინ არ იძახის რომ პერაცით ისვრის, ახლა ხო არ იტყვის რომ Perugine's ლულები უყენია და სინამდვილეში უყენია. პერაცის აქვს ერთი პატარა პრობლემა რომ ლულების ისინი რა პლანკები ძურება ხოლმე და რაღაც Perugine აკეთებს უქტავ ლულებს იმ ძველი ტრადიციიდან გამომდინარე. შესაბამისად ეს მობიჩუკები არ აქვს ლულებს, ფიქსირებული. დავიღალე ამ ლულების იმ ცვლილით, ან გავიზარდეთ უბრალოდ იქან და რაც თავარია რომ იმდენად ფიქსირებულ ლულას კი ერთი დიდი პლუსი აქვს რომ საწმენდი არ არის ეს ერთი და მეორე აი უყურე თანაბრად ნაწილდება თოფის ბალანსი ლულაზე. იმიტომ რომ აი კრიგს რო შეხედავ ხო კრიგოვს აი აქ მიუხედავად იმისა რომ აი აქ ბოლოში არის ტიტანის ჩოკები რომელიც ჩოვლებრივ ჩოკებთან შედარებით საერთოდ არანაირი წონა არ აქვს ხო მაგრამ აი ამ ადგილას არის კონცენტრირებული მინიმუმ 38 გრამი არის ორი ჩოკი და ამას ემატება კიდე აი ეს გასქელებები და ეს თავი სადაც გამოდის დაახლოებით ერთად რო აიღო ჩემი განათლებით 60 გრამი როცა 60 გრამი გაქვს უკვე წინ ეს ხთის თოფს უფრო ნაკლებად მოძრავს ან ზედმეტად ინერტულს გააჩნია კონდახში როგორი ისენი გექნება ანუ სად გექნება თვითონ ბალანსის შესაბამისად აქ მე მინდოდა რომ აქაც ეს პლანკა ყოფილიყო სპორტული და ვენტილი აი ეს იმებით რა მაგრამ რო შეუკვეთე ეს ლულა შეუკვეთე კილო 620 და რო ჩამოვედი იტალიელები რა ხო ხტები რა ჩვეულებრივი თემა კილო 605 გამიკეთეს და ესეც უნდა ამოუჭრა აქედან ამოუჭრა კიდე წაიღებდა 1.30-40 გრამს მე ვთქვი არ ამოუჭრათ იყოს როგორც არის და ლულა გამოვიდა გაბურღულობაზე ჩვენ ვილაპარაკეთ შესაბამისად ეს ჩაკეტვის მექანიზმი ამას უყენია ბოს ვუდვორდის რასაც ნიშნავს აი ამ თუ გინდა დავშლი და გაჩვენებ უფრო საინტერესო იქნება მეტი საკონტაქტო ზედაპირი აქვს რულის სახაზინო ნაწილსა და თოფის აი ტიპის შორის შეხედემ აი აქ სპეციალური პაზები და როგორც ჩვენ თქვით რომ თოფი ყოველთვის ცდილობს ლულა ყოველთვის ცდილობს გავარდეს კალაპოტიდან აქ აქვს სპეციალური პაზები აი ამ სპეციალური კბილებისთვის აი კბილებს ხედავ? კბილებს. მაგის გარდა რო ჯდება აი აქ, მე ჯდება აი აქ და იმისთვის რომ არ გაიხსნას თოფი, ანუ სროლის დროს არ გაიხსნას თოფი, აი აქ ორი პაზი. მენო ამაში ჯდება, აი ასე აი აქედან გამომავალი პლანკეტი. წარმოგიდგენია. შესაბამისად ამ თოფს აი რო კეტავ კიდევაც უსმენე უფრო ღრმაჯდება შენ. ხმასაც ხო ხვდები როგორი ეს არის ძველებური ტექნოლოგიები და აი ასე ხელით ნათალი და მოყვანილი კალოტკა რა. შესაბამისად ეს რადგან არის სპორტული თოფი ჯერ მოდი ამის სულთა ფუნქციონალურ თვისებებს მივაქციოთ ყურადღება იმის გარდა რომ მე გადავალთ მაგის სილამაზეზე რა. ეს რადგან არის სპორტული თოფი ასევე გააჩნია ესეთი მექანიზმი და detachable trigger group-ი ქვია ამას, ანუ თუ გაგიფუჭდა ღმერთმა დაგიფარა სერიოზული შეჯიბრებების დროს, შენ მარტივი манипуляციით ამოიღებ ამას, გადადებ გვერდზე, გახსნი ამ პატარა კოლოფს, ამოიღებ ახალს, ჩადგავ ამ ახალს და აჭერ გადახსნი, რაც თავარი არ დაგავიწყდეს, გადაყვანა საბრძოლო რეჟიმში და უბრალოდ ადგები და გაისვრი ამ თოფით რა. აქტიურად.
არ არსებობს ვარიანტი რომ შეჯიბრი ჩააგდო ხო? არა, უყურე აი ამაში თუ ბაიოკი გაგიფუჭდა თვითონ რა. ამაში გაქვს მე პრობლემაა და ის იმდენად დახვეწილი არის აი ეს. ზედვია ბაინოს ზედვია ნემსაც ზედვია რა. ის კიდე უნიკალური. ეს დამტყმარს სული. ნემსა შეგვიჩება. უყურე აი აქ ეს არ ტყავს ნემსას და ნემსა ურტყავს მე ხო, ნემსაში და ფიქსირებული. და ამას ნემსას და თავარი ეს გამოცვალა ნემსა თუ გატყდა არ ეშველება. შესაბამისად ეს თვითონ კონდახი არის სუსტად ჩემზე მორგებული და ძალიან გრძელი არის, გაგიკვირდება და არის 53 სანტიმეტრი. სხვათაშორის მე როცა რომ დავიჭირე კინაღამ. ხო, ზოგი იჭერს, აი ესე იჭერს და ჩემთვის არის კარგი, ხო, ხვდებით რა, ხელიდან გამომდი. უბრალოდ აი პატარა შეცდომა მოგვივიდა რომ ეს არის ზედმეტად დიდი რა და შემდეგი ვიზიტის დროს, აი ამას სადაც 2 მმ დავაპატარავებ იმისთვის რომ ხელი უკვე აი ეხლა რომ მიჭირავს ხელს გრძნობ. თავარია რომ შენ იარაღი რო გიჭიროს, იარაღი უნდა იყოს გაგრძელება შენი ტანის, შენი ხელის და ზედმეტი გრძნობა და რაღაცა რომ ნერვებს გიშლის, ეს არ უნდა კონდეს. და როგორც თქვი რომ ყოველთვის მინდოდა არა მარტო ფუნქციონალური, არამედ ლამაზი და ძალიან მაგრად მინდოდა რომ ყოფილიყო ქართული ორნამენტებით. გამოვიდა ისე რომ დახატიებს და აქ ამ ხარეს არის დიდგორი, ეს ჯვაროსნები არიან ანუ ამოტიფრული და ეს არის ტექნიკა თვითონ გრავირების არის ბულინო რას ნიშნავს რომ აი ეს პატარა ნემსით აი ესე წერტილ როგორც ტელევიზორში პიქსელები არის აი ამ პიქსელებით არის შესრულებული ეს წერტილით პიქსელები წერტილია აქედან არის როგორც თქვით ჯვაროსნები აქედან მხრიდან არის ქართული მეომრები აქედან არის ქართული ბორჯღალი და რაც თავარი არის აქედან არის ზიჩის ნახატი ვეფხის ყავაზე. ო და ამ ზიჩის ნახატზე მე მოგიყვებინა, არ ვიცი მოყვე თუ არა რა ეხლა. იტალიას გრავერთან ჩავედი და ნუ მეკითხება ახლა მაგარი არისო, ძალიან მაგარი პროექტი გამოვაო, მაგრამ ერთი რამე ამიხსენიო, აი დედას გაფიცებო, აქ ხო ვებს ხვებძოლებაო, მეთქი კი და ამ ლომს რა უნდაო რომ აგდიო ხვევითო რა და ბიჭო ახლა მე სოხუმი დამარდა, ხო იცი ახლა ყველაზე მაგარი მადლიერი ომის როგორ შეიძლება იყოს მადლიერი, მაგრამ მადლიერი იმით ვარ რომ ამ ომმა ჩემგან ქართველი შექმნა რა რეალურად უბრალოდ ქართული წარმოშობის ადამიანი ვიყავი იმიტომ არც ვიცოდი რა არც ქართული არის ისე ცუდად იყო მოწყობილი ჩვენი ქვეყანა მაგრამ აფხაზეთის ომმა ერთადერთი რაც გააკეთა ჩემ ცხოვრებაში რაც იყო პოზიტიური დამაბრუნა ჩვენ ქართულ იმასთან და ქვია წყარავთან და ფესვებთან და ასე შემდეგ მე მაპატიეთ მაგ დროს არ ვიცოდი მეთქი რატო რა უნდა და იმას ყველაზე ჩემ განათლება ჯერ მამაჩემს დაურეკე რა თქმა უნდა მამაჩემს რო დაურეკე, მამაჩემს ტელეფონი გამართული იყო, მე ჩემი ჭკუი დაურეკე ყველაზე ჩემ განათლებულ ძმაკას და ვეკითხე ბიჭო, ვეფხა მოიწინ და კი ვიცი და მეთქი იმას რა უნდა მეთქი რო გდია, მეთქი ქვევით ლომი. რა ლომიო ბიჭო, ნორმალურად თუ ხარ. მეთქი კაი, ბაზარზე და შევთანხმდით მოკლედ მე და გრავიორი რომ ამ ლომს მოვაცილებთ. მე რა თქმა უნდა გამოვიდა ხაზზე მამაჩემი და იძახის რას ლაპარაკობთ. ეს თურმე ძმაკაცები ყოფილანო ну არასტორი ვერსია იყო ხო და ძმაკაცები ყოფილა და მიდი და აუხსენი ახლა შენ ამ ადამიანს იტალიელს რომ საქართველოში ვეფხვები და ლომები ძმაკაცობენ თქო ამას ვერ აუხსნი და მე საბოლოო ჯამში რომ გავირკვიე რომ შეყვარებულები ყოფილან რა საერთოდ თავი გავანე მეოთხარი მომისმინე შეკითხოს ნუ თუ ჩემი ძმა ხარ თქო პირდაპირ დახატე თქო მაგრამ შესაბამისად აი ესეთი იარაღი გამოვიდა ერთადერთი და უნიკალური ეს თვითონ არიჩის სკროლია და მე მიმაჩნია რომ არიჩი ცოტა ხანში ნუ მჯერა იმისი რომ არიჩი ცოტა ხანში გახდება ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი გრავიორი სიღრმული გრავირება ხალხო არ არის თავის დროზე ბიტკოინს ვერ გავარტყი რა თორე რომ ჯეროდეს თავის დროზე რომ დამეჯერებინა რომ ბიტკოინი 100,000 გახდებოდა აი ამ თოპს ნახევარ ბიტკოინს არ მივცემდი წარმოიდგინე ყველაზე იაფიანი თოპია აქ და ყველაზე ძვირი გამოდის ფაქტუ ყველასთან ერთად და აი ესეთი არის ჩემი სიამაყე ძალიან მიყვარს ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ შევძლო სპორტულად ამ იარაღზე გადასვლა იმიტომ რომ ძალიან დიდი ენერგია არის აი ამ თოპში შესული ჩემი მხრიდან ძალიან ბევრი მაქვს ნასროლი და თოპიდან თოპზე გადასვლა არის ჩათვალე რეზულტატები ძალიან მაგრად დაგდება მაგრამ შესაბამისად მაინც შევეცადე რომ ეს თოპები ძალიან მიახლოებული გამეკეთებინა სისტრაფე კონდახები ანალოგიური. აი, ოდნავ აქ რაღაც მილიმეტრებში არის სხვაობა და სახელურში არის სხვაობა, რა ხელში არის სხვაობა. ხო, და ანუ ამის კუთხეს და ამის შემდეგ რა.
აუ ხეზე კი არა მათქანს ხამი რა ულამაზესი ხეც ხოა ხალხო და ეს არის ქართულ რეალობაში ესეც თოფი არ არსებობს არც იარსებობს უბრალოდ დარწმუნებული ვარ კაი ხანი და ეს იყო რავი მადლობა უნდა მოვუხო მიხდი პირადად მე ტოშა რომ ასეთი უნიკალური რაღაცა ქართულ რეალობაში ქართულ სივრცეში შეიქმნა ასეთი რაღაცა და საამაყო ხალხო თითოეული ქართველისთვის ესეთი თოფის არსებობა რა ერთი 100,000 ზრდის პატივისცემას ამ თოფის მფლობელის მიმართ ამ თოფის მიმართ პირადად შემსას და ალბათ ყველა საქართველოს შეყურებული ქართველი ყველაზე მთავარი რა არის იცი როცა ვერ მიაღწევ თქვათ რა იმას მე ჩემი დიდი სურვილი არის რომ ან სოფლიო ჩემპიონატი ან ევროპის ჩემპიონატი მოვიგო იმისთვის რომ ქართველების სახელი გავიტანო მიუხედავად იმისა რომ მაგარი ჩათვალა რომ საერთოდ არის ცოტა ვინიყავით ქართველები სანამ აი რამოდენიმე 4-5 კაცია ვინც იქ ხშირად მალე ვენახოს ტოშასთან ერთად ეს თოფი ოლიმპიური ჩემპიონი ან რამე სოფლიო ჩემპიონი მაგრამ ყველაზე მაგარი რა არის იცი აი თქვა თუ უკვე აზრი არ აქვს შეჯიბსა და იქ არის როგორი 200-დან 3-ს თუ 4-ს თუ გამაზავ უკვე აზრი არ აქვს შეჯიბს სამაგიეროდ რა მithობს იცი გულს აი ესე რომ დადგები და ლამაზი თოფით რო გაივლი რა ანუ წაგებასას რო თავისი ელფერია არ ჯობია ლამაზი თოფი კონდეს ვიდრე არ კონდეს ლამაზი თოფი ძალიან დიდი იმედი მაქვს მოკლედ რომ ეს გაამართლებს ჩემი იმედებს და ეს თოფი მიყვარს უზომოდ რა თქმა უნდა რომ ეს საქართველოს თოფი დატოვე შესაბამისად ერთი დარჩებოდა აქ ეგ შენი თოფი აღარ არის მაგრამ ეს არის საქართველოს თოფი ყველა მეუბნება რომ სამუზეუმო ექსპონატია და 100 წლის მერე თუნდაც კიდე მუზეუმში შეიტანონ კიდე საერთოდ გადააგდო სანამ ეს თოფი არის მანამდე არის ჩემ ფაქის მოხმარებაში შენ სახელის გარეშე არ იქნება ნახსენები ეს თოფი არასდროს დარწმუნებული ვარ რა 100 წლის მერე და 200 წლის მერე ერთი აქ უბრალოდ ჩემ გავკადნიერდები ახლა მე თუ ვიდა ჩამწიხლეთ რა ერთი წარწერა რო ყოფილიყო 1021 წელი უკვე ნათლად იქნებოდა უკვე ყველაფერი. რა მინდოდა აქ ეს წარწერა მინდოდა გამეკეთებინა და აი პროცესში ესე არის რა ფრედი რა ვერაკეთებ რაღაცეებს რაც გინდა და აქ კიდე აუცილებლად მინდოდა დამეწერა Gun of Georgia. ხო კი ბაგა. ამის აღდგენა და ამის აღდგენა შესაძლებელია. ხო, ჯიგარი ხარ. ამის გაკეთება შეიძლება. ისე გააკეთებ ამას, დაწუნებული ვარ მაგის. უბრალოდ ეხლა იმ დონეზე არის ზაკალკა მიცემული ამ თოფზე რა, რომ აგრო ლურსმანი ურთხა შეიძლება ვერაფერი ვერ დაახატა. ხო, ახლა იმიტომ უყურე იმდენად ფაქიზი და პატარა აი ხელს რო უსმევ შესაბამისად შენ წარმოიდგინე ახლა ამას თუ კაი ზაკალკა და ინგლისურად hardenings რო ზახიან რო არ მისე მე ნახატი არ გაფუჭდეს ხდები თბილისში ნახატი გაფუჭდეს და მე აძლევენ ზედაპირული ამას ქვია ზედაპირული იწრთობა ხალხო ნახატის მე ეკეთება ზედაპირული იწრთობა და მე სპეციალური სითხეებით ამუშავება რომ რელიეფურად გამოჩნდეს სიგნალები და სითხეები არ არის არა ზედაპირული იწრთობის შემდეგ აქ სპეციალურად რაღაც მას უსვავენ და არ უსვავენ არა ამაზე არ არის თვითონ აი ამაზე არის წასული ეურე ამაზე თვითონ არ არის იმდენად პიქსელური სამუშაოა მაგრამ და წრთობის მერე არაფერი არ ჭირდება წრთობის მერე პერუჯინი აკეთებს კიდე ამ თოფებზე სხვადასხვა პერუჯინი ოპერაცია არაკეთებს და სხვა თოფები ბერეტას და ისინი არაკეთებს არის სპეციალური ტენიფერების პროცესი რომელიც 2 მიკრონიან თუ 20 მიკრონიან ზედაპირს უკეთებს რო ხტის აი ამ ზედაპირს როგორც შუშას ხო მივხვდი ლაზერით კეთება ხო ვიცი ამაგრებენ ზედაპირს ნახატი რომ შეჭეს რა რო არ წაიშალოს ხო ანუ აქ რაც არ უნდა ჩხაპნო ვერაფერს ვერ გაჩხაპნი რა იმდენ აი ეს ზედაპირი არ ვიცი რაღაც მიკრონი იმდენად ძლიერი არის რომ სხვა ინსტრუმენტალურ იმასთან ახლა ხო იცი დებილს რამე მიეცი ყველაფერს გააფუჭებ ხო ხდება ანუ გაფუჭება გინდოდეს გააფუჭებ რა საბოლოო ჯამში მაგრამ ძალიან ძნელად გაფუჭდება რა ну შესაბამისად აი ესეთი თოპი გამოვიდა აი ჩაკეტო უსმინე ამის მოციური ტიკეტ მიხოთ ზილი რო იყო მოციური მაგრამ ამაზე გაცილებით უკეთესი თოფები არსებობს ცოტა ხანში საქართველოში ჩამოვა ალბათ ნომერ 1 ბრენდის სოფლიოში თოფები მე იმედი მაქვს რომ ჩვენ მაგათ აუცილებლად გავეცნობით რადგანაც ჩემი მეგობრის კოლექციაში ინახება ერთ-ერთი საუკეთესო თოფები მთელი დედამიწის ისტორიის მაშინ რა ქვია განმავლობაში რაც იყო შექმნილი არ დაგასპოილერებთ ჩამოვიდეს ის თოფი ის არსებულიც რაც აქ არის იმედია მაგის პატრონს მოველაპარაკებით რო გვაჩვენოს ну მაგას ნახავთ ეს არხი მონადირეებისა Adventures Live Geo გილოცავთ ხალხო და აი ძვირვას რომ აყურებლებო მე კიდე ერთხელ ვიძახი რომ
მარლენის გამოჩენით ამ დიდი ბლოგერების თქვა სამყაროში ძალიან ბევრი და ლამაზი ვიდეო დაიდო და ბევრი და ლამაზი შემეცნებითი იმის გარდა რომ გასართობად საყურებლად ანუ შემეცნებითი პროგრამა გაკეთდა. და დღეს აი 2024 უკვე თითქმის მოწურულს არის და მოდის 2025 შესაბამისად მე ძალიან დიდი იმედით ვარ პირველ რიგში რომ ჩვენი საქართველო დაწყნარდება. ამ დაწყნარებას გისურვებთ ყველა ოჯახში, ყველა ქუჩაზე, ყველა ქალაქში, რომ ჩვენი ქვეყანა იმდენად ნატანჯი არის, რომ კიდე ამ ტანჯვებს ვეღარ გაუძლებს მეტი რა. ხალხმა გთხოვთ, ვიყოთ შვიდად, ვიყოთ დაწყნარებულად, რა თქმა უნდა, ხისიერი ჩვენ მოთხოვნებშიც ასევე და უსურვებ საქართველოს გაფრწყინებას 2025 წლიდან და ბარაკა ყოფილიყოს თქვენ ოჯახში, ჯანმრთელობა ყოფილიყოს და ყველას, რაც ჩემთვის ყველაზე მთავარი ფაქტორი არის, ყველა ქართველს მე უსურვებ თვით რეალიზაციის საშუალებას. ყველამ უნდა იპოვოს თავის თავი ამ ცხოვრებაში, იმისთვის რომ გახდეს უფრო მაგარი, იმისთვის რომ არ გოს თავის ქვეყანას და ეს ქვეყანა გაიყვანოს და გახადოს უფრო მაგარი. გაგიმართ. მოგილოცავთ ქართული ენის შავ კაპიტოთი. მოგილოცავთ ყველას და ამ დაგახალწას გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. ოქრო სიტყვებით თქვა ოშან თითოეულ ჩვენგანს გვეპოვოს ჩვენი თავი რათა გამოუდგომოდით უკეთესად ჩვენ ქვეყანას და ჩვენი ქვეყანა კიდე მალე გაბწყინებული, გაერთიანებული, გამდიდრებული და გასასყრონებული გვენახოს. გილოცავთ ყველას. ღმერთი იყო ჩვენი ფარველი.